დილამშვიდობის ცირედი დაგვიანებით ჩვენ ბოდიში ტექნიკურ ხარისხებს ვაგვარებდით, რომელიც პერიოდულად გვაქვს და თან ეს ყველაფერი არ იქნებოდა ეთერში. თითქმის წელიწადი სრულდება, რაც უკვე ვართ Pirveli-ზე და მე მოხარული ვარ, რომ ეს ყველაფერი მათ შორის თუნდაც ეს ტექნიკური ხარისხები, რომელიც ხისიერად სწორდება. არის იმ არაჩვეულებრივი ჯგუფის დამსახურება, რომელსაც დავით ქართველიშვილი ხელმძღვანელობს, ეს მისი დაბადების დღეა. ჩვენი დოძიკაცი და შესაბამისად ულოცავ მას ახლა ამ დაბადების დღეს ნაკლებ ხარვეზებს უსურვებ ეთერში, რადგან ვიცი, რომ ყველაზე მეტად სწორედ ის განიცდის ამას. უსურვებ ვორენ ბაფეტის ჯანს, სიმართლეს და შემოსავლებსაც. სხვათა შორის ვორენ ბაფეტმა, რომელიც Berkshire Hathaway-ის დამფუძნებელია, შეიძლება მალე Bank of America-ს უმსხვილესი აქციონერი გახდეს, დოძიკა რას იზავს არ ვიცი, მაგრამ Bank of America ამერიკის შეერთებულ შტატებში საბანკო აქტივების სიდიდით მეორე საბანკო დაწესებულებაა, ამას Wall Street Journal-ი ადასტურებს. Wall Street Journal-ი ჯერ არა, მაგრამ აი ბიზნეს მედია საქართველოს სახელით კიდევ ერთხელ ულოცავ დავით ქართველიშვილს დაბადების დღეს. მოკლედ, არსებული ინფორმაციით მოსაოდნელია, რომ დღეს ბანკი, ანუ Bank of America, ფედერალური სარეზერვო სისტემის სტრეს ტესტის შედეგებს მიიღებს, რომელიც მას დივიდენდების გაზრდის საშუალებას მისცემს. მიმდინარე წლის თებერვალში აქციონერებისთვის განკუთვნილ ყოველწლიურ წერილში ბაფეტი აღნიშნავდა, რომ Berkshire Hathaway გეგმავს Bank of America-ს დაახლოებით 16 მილიარდი დოლარის მოცულობის პრივილეგირებული აქციების თავისი პაკეტი ჩვეულებრივ აქციებზე გაცვალოს. თუკი ბანკი შეძლებს თითო ფასიან ქაღალდზე წლიური დივიდენდების ფასი 30 ცენტიდან 44 ცენტამდე გაზარდოს. Berkshire Hathaway-სმა ბანკის პრივილეგირებული აქციები 2011 წელს შეიძინა, როდესაც მას ძალიან სჭირდებოდა ინვესტორების ნდობის მოპოვება და ეს საკმაოდ რთული პერიოდი იყო ამერიკულ საბანკო ინსტიტუტებში და ზოგადად ამერიკული საფინანსო სისტემა საკმაოდ რთულ პერიოდს გადიოდა იმ ეტაპზე. და ცნობილი ფაქტია, რომ გარკვეულწილად ვორენ ბაფეტი მხოლოდ მშველათაც მოევლინა მაშინ აღნიშნულ სექტორს. მოკლედ, ვიდრე Berkshire Hathaway-ის დამფუძნებელი და მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი საბოლოო გადაწყვეტილებას გაამჟღავნებს Bank of America-სთან დაკავშირებით, საქართველოში Societe Generale-მა TBC Bank გრუპის აქციები ბოლომდე გაყიდა 2.8 მილიონი აქცია საერთაშორისო ინსტიტუციონალურმა ინვესტორებმა შეიძინეს, თითო აქციის ფასი 15.25 ფუნტი გახდათ. თავად TBC გრუპმა ბანკ რესპუბლიკას 93.64% 315 მილიონ ლარად შეიძინა. გარიგების შედეგად Societe Generale TBC ბანკის ერთ-ერთი მსხვილი აქციონერი იყო. კერძოდ, იგი TBC ბანკის 5.4% ფლობდა აქციებისა. ამასობაში კი კიდევ ერთი ამბავი, თან ძალიან მაგარიც და მნიშვნელოვანი, საინვესტიციო კომპანიამ Apollo Global Management-ი ისტორიაში პირდაპირ ინვესტიციების უმსხვილესი ფონდი შექმნა. სხვათა შორის CNBC აუცილებს ამაზეც კიდევ ინფორმაციას. მიმდინარე წლის აპრილში დაანონსდა, რომ ფონდი 23 მილიარდი დოლარის ოდენობის ინვესტიციების მოზიდვას გეგმავდა. წინა რეკორდი, ვისაც გახსოვთ, ფონდმა Blackstone-მა დაამყარა ოღონდ 2007 წელს, როცა ინვესტიციების მოცულობამ 22 მილიარდი დოლარი შეადგინა. თუმცა აქ უკვე შედგა ყველაფერი და დიახ, ახალ რეკორდთან აქვს საქმე 2010 წლის თავზე. ეს ყველაფერი საკმაოდ რთულია, ხალბატონებო და ბატონებო, რომ მოხდეს, რომ არა ინტერნეტ განვითარება საქართველოში ჩვენ ამ თემას მინდა ცოტა უფრო აქტიურად დაუბრუნდეთ. საქართველოში ინტერნეტის მომხმარებელი მობილურის გარდა ცხადია არის 657.052 აბონენტი. წლიურად მათი რაოდენობა მაისში, მაგალითად მაისში 44,000-ით გაიზარდა. თქვენ ახლა მშვენიერ გრაფიკაზე ხედავთ ამას ყველაფერს. ყველაზე მეტი 274,033 მომხმარებელი სილქნეს ყავს. მაქტიკოვი მეორე ადგილზეა 217,710 აბონენტით, 42,165 აბონენტი ყავს ახალგზელებს, ხოლო კავკასიის ცენტრალური კავშირგაბმულობის კორპორაციას CGC-ს
22,644. ესეც ყველაფერი ცხადია კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემებით. ტექნოლოგიების მიხედვით საქართველოში ყველაზე მეტი აბონენტი 427,288 Fibers, ანუ ეს არის ოპტიკურ ბოჭკოვანი ტექნოლოგია, ვინც Fibers იყენებს. XDSL-ის აბონენტები არიან 122,844, ხოლო Wi-Fi-ის კი 73,311. ტრადიციულად ინტერნეტის ყველაზე მეტი აბონენტი თბილისში ფიქსირდება. მაისის ბოლოს 326,734 აბონენტია დედაქალაქში დაფიქსირებული, 51,000-ზე მეტი აბონენტი ფიქსირდება ჯამში, აჭარაში, 53,000-ზე მეტი კი ქვემო ქართლში. იმერეთში 65,000-ზე ავიდა, გადააჭარბა კიდეც 65,000 ინტერნეტის მომხმარებლებმა. ყველაზე ნაკლები აბონენტები მაინც გურიაში და რაჭა-ლეჩხუმში არიან. გურიაში ითვლება დაახლოებით 66,900 და რაჭა-ლეჩხუმში კი 1,100. ცოტა. მაისში ინტერნეტ კომპანიების შემოსავლებმა კი არც მეტი არც ნაკლები 16,968,403 ლარი შეადგინა. მოკლედ თუ არ გავიყვანეთ ეს ინტერნეტი ხა როგორ უყურებს, ისა როგორ გამოიყენებს ეს ადამიანები და მათ შორის როგორ შეხედავენ თუნდაც იგივე TV პიროს, რომელიც მაუწყებლობს თქვენთვის თითქმის ყველა არსებული საშუალებით და იმავდროულად არის საუბარი, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. მოკლედ როგორც საქმის კურს მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის თავმჯდომარე მუჩასე თულმა განაცხადა, თუშეთში სულ მალე იქნება გაყვანილი უკვე და მე მგონი ივლისის დასაწყისიდან დაიწყებს მოქმედებას ინტერნეტი და პირველი აბონენტი ოფიციალურად გაჩნდება. ამჟამად ქსელის ნაწილი კახეთიდან აბანოს უღელტეხილამდე თითქმის არის უკვე მიყვანილი. მეორე ეტაპი ინტერნეტის უკვე ომალომდე მიყვანა იქნება. უჩესეთური ამბობს, რომ სექტემბრამდე თუშეთის უდიდესი ნაწილის ინტერნეტიზაცია უნდა დასრულდეს, რაც დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო მეტად დაამშვენებს და პოპულარულს გახდის ამ ჩვენს ულამაზეს კუთხეს და მხარეს. წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას. ბედნიერი დღე, 29 ივნისია გარეთ, საკმაოდ ცხელა, ნუწუწუნებ, ზაფხულში უნდა იყოს სიცხე. არ ვიცი, სხვანაირად მე ვერ წარმომიდგენია ეს ამბავი. მივხედოთ ერთმანეთს, მივხედოთ ჩვენს შემოსავლებს და დარწმუნებული ვარ, დღევანდელი დღეც წარმატებული იქნება. ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთდა და სწორედ მას გადავცემ სიტყვას პროლოგის. განა დილამშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, როგორც იქნება მომეცე საშუალება, რომ მეც მივულოცო, დეციკას, გილოცავ, ყველაფერი კარგი და ბედნიერი შენ და ეს არ არის ერთადერთი მოლოცვა, უფრო უკეთესად და საფუძვლიანად მოგილოცავ ცოტა ხანში. ინტერნეტის ნაწილს უნდა გამოვეხმაუროთ, თუმცა გუშინაც დღეს რიცხვში ის ეჭვი გავხმატეთ, რომელთაც საზოგადოების ნაწილში შესაძლოა ეკონომიკაზე ვიზა ლიბერალიზაციის უარყოფითი გავლენის ეფექტზე სადღაც კუთხე-კუნჭულში ლაპარაკი კიდეც მიდის. არდა სწორედ ინტერნეტ ვაჭრობის ამბავი აქ მთავარი. იმედია ინტერნეტის გათიშვაზე არ დაფიქრდება ახლა ვინმე და დღეს კიდევ ერთი კარგი ამბავი მინდა რომ გაგაცნოთ სტატისტიკა. ამ შემთხვევაში დილიდან ჩვენს მაყურებელს წარუდგენ სწორედ ამ ნაწილს, რომელიც ასევე ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედების შედეგებს ითვლის. რაგნობით ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის თამარ ხულორდავას ინფორმაციას, რომელიც მან პარლამენტის პლენარულ სხდომაზე გააჟღერა და მან აღნიშნა, რომ ბოლო 3 თვეში 37,600-ზე მეტმა პირმა ისარგებლა ევროკავშირთან უვიზო რეჟიმით და აქედან მხოლოდ 3%, ანუ 113 ადამიანზეა საუბარი, არ შეუშვეს საზღვარზე. ეს მათთვის, ვინც განსაკუთრებულ მითებში ცხოვრობს, იმასთან დაკავშირებით, რომ პრობლემები იქნება საზღვარზე გადაადგილებასთან დაკავშირებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს პრობლემებიც უნდა გაითვალისწინოთ, თუ კი იმ პირობებს დაარღვევთ, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის შემთხვევაში ქართველებისთვის მოქმედებს. ამ პერიოდში მგზავრობის ნაკადი ევროკავშირის მიმართულებით 2,5-ჯერ არის გაზრდილი და ეს კარგი შესაძლებლობაა ყველასთვის, ვისაც დასვენება უნდა, საქმიანი ვიზიტი აქვს დაგეგმილი და ასე შემდეგ. ჩვენს ტურისტულ მარშრუტებთან ერთად კი ქვეყნის ტურიზმზეც არ გვავიწყდება ინფორმაციის თქვენთვის გაზიარება. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა მთიანი აჭარის პოპულარიზაციის მიზნით მომზადებული ახალი საიმიჯო ვიდეო რგოლი მწვანე აჭარა გადაიღო, ძალიან ლამაზი სხვათა შორის და მოდით განახებთ მასაც.
ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის ინფორმაციით, ეს კლიპი აჭარის პოპულარიზაციის მიზნით არის დაწყებული და PR კამპანიის გაგრძელება, რომლითაც დეპარტამენტი რეგიონში ჩამოსულ ტურისტებს ზღვაზე დასვენების გარდა ეროვნულ პარკებში, დაცულ ტერიტორიებსა და მთიანი აჭარის ტურისტულ მარშრუტებზე სამოგზაურო დებატიჟება. 2017 წლის აპრილიდან დღემდე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი რეგიონის პოპულარიზაციის მიზნით სხვადასხვა ტიპის სარეკლამო აქტივობებს 16 ქვეყანაში ახორციელებს. ეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით დარწმუნებული ვარ, მათ ვისაც მოგზაურობა აჭარაში გაქვთ ამზაფხულს დაგეგმილი და შეებულების გატარება, თქვენთვისაც საინტერესო იქნება ეს კლიპი და აჭარაზე მხოლოდ ბათუმის ზღვა ან სხვა რომელიმე კურორტი არ გაგახსენდებათ, რომელიც ზღვის სანაპიროზე, ვისაც მით უმეტეს აქტიური დასვენება უყვარს, არაჩვეულებრივი მოგზაურობის შესაძლებლობა გეძლევათ საქართველოში, ისეთ ადგილებს ნახავთ, რომელიც ვერც კი წარმოგედგინათ, რომ სიახლოვეში არსებობდა. და ვერაფრით გამოვტოვებ იმ ამბავს, რომ დღეს iPhone 4-ის დაბადების დღეა და 2007-ის 29 ივნის გამოვიდა სწორედ მეხუთე თაობის ტელეფონი, რომელსაც პრინციპში iPhone-ში გარკვეული გარდატეხაც მოახდინა და იუბილეებს შორის ასევე არ არის გამოსატოვებელი ეგზიუპერის დაბადების დღე, იმ პატარა უფლისწულის მამის თუ ავტორს ამ კონტექსტში განვიხილოთ, რომელსაც ბეკეკოს დახატვა ყველაზე კარგად გამოსდიოდა. დრით არის დღევანდელი დღე კიდევ კარგად გამორჩეული, ამას კალენდრის სკოლაში ვნახავთ. 1815 წლის 29 ივნის სამხრეთ ამერიკაში შეიქმნა თავისუფალ ხალხთა ლიგა. არსებობდა 1815-20 წლებში, მოიცავდა თანამედროვე ურუგვაის ტერიტორიას მთლიანად და მის მოსაზღვრე არგენტინის გარკვეულ ტერიტორიას. მისი არსებობა კი იმით დამთავრდა, რომ ტერიტორიის ნაწილი ბრაზილიის იმპერიამ დაიპყრო, ნაწილი კი რიო დე ლა პლატის გაერთიანებულმა პროვინციებმა. დღეისათვის ფედერალური ლიგა თანამედროვე ურუგვაის წინაპრად მიიჩნევა. 1871 წლის 29 ივნის ინგლისის პარლამენტმა მთელს მსოფლიოში პირველმა დაამტკიცა პროფკავშირების კანონი. ეს ის პერიოდია, როდესაც მე-18 საუკუნის მეორე ნახევრიდან ევროპაში ინდუსტრიალიზაციის რევოლუცია იწყება და მის პარალელურად მუშათა კლასიც ჩნდება. ამ უკანასკნელმა კი თავისთავად პროფკავშირული მოძრაობებისა და პროფკავშირული გაერთიანებების წარმოქმნას შეუწყო ხელი, რაც წინააღმდეგობაში მოდიოდა იმდროინდელ მთავრობასთან და ამიტომ ხშირად გამათობდნენ ამ თემაზე. ბოლოს ბენჯამინ დისრაელის მთავრობამ გადმოსცა ეს კანონი, რომელიც დამტკიცებული და მიღებული იქნა პარლამენტის მხრიდანაც და ოფიციალურად აღიარებული, მას შემდეგ მისი წევრობაც აღარ შეითვალა დანაშაულად. 1894 წლის 29 ივნის ქართველი პოეტი, ესეისტი და მთარგმნელი პაოლო იაშვილი დაიბადა. მწერალთა კავშირის დაარსების დღიდან პაოლო იაშვილი აქტიურ მონაწილეობას იღებდა მის საქმიანობაში. მისი საზოგადოებრივი ღვაწლის დახასიათების დროს საგანგებოდ უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ მისი უშუალო რედაქტორობით ქუთაისში ორი ჟურნალი გამოიცა, ოქროს ვერძი და ცისფერი ღანძები. პარიზში ცხოვრებისას პოეტი დაუახლოვდა ახალგაზრდა მხატვრებსა და პოეტებს, პიკასოს, აპოლინერს, მოდილიანსა და ერენბურგს. ახალგაზრდა პოეტი მხატვრობასთან ერთად სწავლობს ფრანგულ პოეზიას და მაშინდელ ქართულ პრესაშიც ჩანს. ქართულ მწერალთაგან პირველი, რომელიც რეპრესიებმა შეიწირეს, პაოლო იაშვილი იყო. მწერალთა კავშირის პრეზიდიუმი მსჯელობდა პოეტის მოღალატეობრივ საქმიანობაზე. ბრალმდებლად იქცნენ ძველი მეგობრები თუ თანამოაზრეები, ზიზღნარები აღშფოთებით გმობდნენ ხალხის მტრისა და დივერსანტის საქციელის და კატეგორიულად უსვამდნენ საკითხს, თუ მართალი ხარ დაგვიმტკიცო. ასე თანდათანობით მზადდება საფუძველი პაოლო იაშვილის ტრაგედიისათვის. იაშვილის საჯარო კაკიცხვაზე უარი თქვა ტიციან ტაბიძემ და ამის გამო თავად გახდა რეპრესიების მსხვერპლი. აი ასეთი ამბები გვაქვს 29 ივნის საფრთხეა, კარგი ამინდებია, წინ შეულებები გველოდება და რა თქმა უნდა საინტერესო წელი და საქმიანი დღე დღეს დილიდან, ამისათვის კი დილიდან საქმიანად ვიმზადებით და უმასპინძლებთ საინტერესო სტუმრებს და არანაკლებ საინტერესო თემების გახილვა გვექნება სტუდიაში. ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები, ამას უკვე ანასიდან შევიღოთ. 29 ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის კოორდინატორი ნათია მეტრეველი და CSR პროგრამის ხელმძღვანელი ლელა ხოფერია. ზაზა აბაშიძე, ბერიკოს სუხიაშვილს FactCheck-ის საანალიტიკოს უმასპინძლებს, გიორგი ზვიადაძე ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელი გოსტუმრება. შიო მაისურაძე არბოს მარნის თანადამფუძნებელი იქნება საქმიანი დილის სტუმარი და ლიკა ქარდავა პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი. საულიოს მიკალიუნაცის თბილისის გარდენსის პროექტის მენეჯერს უმასპინძლებს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. კიდევ ერთხელ დილამშვიდობა ყველას, დილამშვიდობისა ყველას. ვარ TV პირველზე, გვიხსმენთ რადიო ხერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ჯერ იდგება ჩვენი საინფორმაციო კოლაჟისა
ცხადია მხოლოდ ბიზნესზე და ეკონომიკაზე. რომელსაც ანალაპიაშვილი წარმოგიდგენთ, ანა კიდევ ერთხელ დიამშვიდობის და ჯერი შენზეა გისმენთ. მართალია ზაფხული დგება და თანდათან აქტივობა იკრებს, მაგრამ ჩვენ მაინც გთავაზობთ რამდენიმე საინტერესო ამბავსა და არწმუნებული ვარ არანაკლებ საინტერესო ამბების საქმის კურსში იქნებით დღის განმავლობაში ბიზნესსა და ეკონომიკაზე რა თქმა უნდა. ჩვენი მაყურებლებისათვის და რადიო მსმენელებისათვის რადიო ხარისხი და თბილისის სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეების პირველი კოლაჟი თქვათ ეთერში. ანაკლის ღრმაწყვოვანი ნავსადგურის ტერმინალის ოპერატორი SSA მარინე იქნება. ანაკლის ბორტის ოპერირებასთან დაკავშირებით საკონტეინერო ტერმინალის ოპერირების შერჩევის პროცესი კი დასრულებულია და ანაკლის განვითარების კონსორციუმის გადაწყვეტილებით პორტის ტერმინალ ოპერატორი წამყვანი ამერიკული კომპანია სწორედ SSA მარინე გახდა. SSA მარინე მსოფლიოს 5 კონტინენტზე 250-ზე მეტ სტრატეგიულ ტერმინალზე ახდენს ოპერირებას და წლიურად 27 მილიონ 200,000 კონტეინერს ემსახურება. გარდა ამისა, კომპანია მთელს მსოფლიოში 75 მილიონზე მეტ მშრალ ტვირთს ამუშავებს. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ კი 4 საინვესტიციო მიწის ნაკვეთის პრივატიზებასთან დაკავშირებით პირობებიანი ელექტრონული აუქციონი გამოაცხადა. აუქციონის პირობების თანახმად ინვესტორები ყველა ქონებაზე ჯამში დაახლოებით 100 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებენ. პროექტის მიხედვით ამ ტერიტორიებზე მრავალფუნქციური ობიექტების, მათ შორის სასტუმროს, სავაჭრო ცენტრის, მიწისქვეშა, მიწისზედა ავტოსადგომის, სპორტულ-გამაჯანსაღებელი კომპლექსის და სხვა ობიექტების მშენებლობა იგეგმება. ბათუმისა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტების მეტეოროლოგიურ ოფისებში ფრანგული კომპანია Corobor Systems-ის მიერ Messen Aeros პროგრამული უზრუნველყოფის განახლებული ვერსია დამონტაჟდა. სისტემა ავტომატურ რეჟიმში ახდენს სააეროდრომო პროგნოზირების შემოწმებას თბილისის, ქუთაისის, ბათუმის, მესტიის და საომავლოდ უკვე ამბროლაურის აეროპორტებისათვის. სისტემა მთელი მსოფლიოს მასშტაბით მეტეოროლოგიური ბანკებიდან იღებს როგორც ფაქტიურ, ასევე პროგნოზისტურ სააეროდრომო და სატრასო მეტეოროლოგიურ შეტყობინებებს. ის აადვილებს თავის მხრივ პროგნოზების შედგენას და ამაღლებს პროგნოზების გამართლების მაჩვენებლებს, ასევე ავითარებს თვითკრიტიკას, აადვილებს ეკიპაჟის ოპერატიულ მომსახურებას და მინიმუმამდე დაჰყავს ადამიანური შეცდომის ფაქტორი. შესაძლებლობას სულ მალე გამოიყენებს ასევე აზერბაიჯანული დაბალბიუჯეტიანი კომპანია Buta Airlines-ი, რომელიც საქართველოში ფრენებს იწყებს. მედიის ინფორმაციით, ფრენის მინიმალური ფასი ყველა მიმართულებით 29 ევროდან იქნება. ახალი ავიაკომპანია კი მოსკოვის, კიევის, თბილისის, ანტალიის, კაზანისა და თეირანის მიმართულებით იფრენს. ზამთრის სეზონიდან ფრენები სტამბოლისა და სანქტ-პეტერბურგის მიმართულებით დაემატება. პირველი რეისი უკვე 1 სექტემბერში შესრულდება. საქართველოში საბურავების გადამუშავებით მოდერნიზებული ასფალტის წარმოება იწყება. სტარტაპ საქართველოს ფარგლებში მეორადი საბურავების გადამუშავების პროექტი 100,000 ლარით დაფინანსდა. პროექტის ავტორები მეორადი საბურავების გადამუშავების შედეგად პლასმასების, კაუჩუკის, რეზინის და მათი ნაწარმის წარმოებას გეგმავენ. ერთ-ერთი ძირითადი პროდუქტი კი, რომლის წარმოებასაც კომპანიაში აპირებენ, მოდერნიზებული ასფალტი იქნება. წარმოება 1 საათის განმავლობაში 400-500 კილოგრამი მეორადი საბურავის გადამუშავებაზეა გათვლილი. გაჭაში მომუშავე შვეიცარიული კომპანია Blaustein საქართველოს საკუთარი ნარჩენების გადამუშავებას იწყებს. კომპანიის მენეჯერი ამბობს, რომ კომპანია ახალი ტექნოლოგიით იმუშავებს მის სიდანერგვის ბოლო ეტაპზეა და მას სავარაუდოდ უკვე შემდეგი კვირიდან აამუშავებენ. საუბარია ნარჩენებზე, რომელიც მაღალი ტემპერატურული წვის პირობებში თითქმის 100%-ით განადგურდება. პროექტში კი დაახლოებით 40,000 ლარია ჩადებული. საქართველოს რკინიგზა ქართული მეცნიერის და გამომგონებლის თემურ მაისურაძის ინოვაციური გამოგონების რეალიზებას გეგმავს. ეს გამოგონება რკინიგზის ახალი ისრული გადამყვანების წარმოებას ეხება, რომელიც 4-ჯერ უფრო მეტი რესურსის მატარებელი იქნება და ნაკლებად ცდება იმასთან შედარებით, რაც ამჟამად მსოფლიოში გამოიყენება.
მზა სტანდარტული ლიანდაგებია თვითონ გადამყვანი. ანუ რელსი იჭრება მარტივად რო ვთქვა, აღარ ჭირდება სპეციალიზირებული ეგრეთ წოდებული ისრების დამზადება. ტექნოლოგიურად არის ძალიან მარტივი. არის უფრო რა თქმა უნდა. მე ის წვრილი კალამია შეიძლება ადვილად გათხვდეს. დაბალ ტემპერატურებზე ის უფრო ტეხვადია. სავარაუდოდ ამ ამბავს დაჭირდება დაახლოებით 1 წელიწადი, იმიტომ რომ გამოცდა ითვალისწინებს ყველა სეზონში მის აპრობაციას ზამთრის სეზონში. გაზპრომმა შეიძლება თურქეთის ბაზარი დატოვოს. რუსული მედია წერს, რომ სხვადასხვა წყაროზე დაყრდნობით გაზპრომბანკი კომპანია პრომაქს ტოვებს, რომელიც თურქეთში ბუნებრივი აირის ორი იმპორტიორი კომპანიის ენერგოს და ავრასიას საკონტროლო პაკეტს, ანუ 60%-ს ფლობს. გაზპრომბანკი პრომაქის 40%-ს ფლობდა, დანარჩენი წილი კი პარტნიორებს ეკუთვნით. რუსულმა კომპანიამ შესაძლოა თურქეთში ბოსფორ გაზის და აკფელ ჰოლდინგში საკუთარი წილებიც გაყიდოს. ასეთ შემთხვევაში ის თურქეთის შიდა ბაზრიდან გავა და მხოლოდ ბუნებრივი აირის იმპორტიორად დარჩება. როგორც რია ნოვოსტი ავრცელებს ამავე დროს ინფორმაციას, თურქეთის შიდა ბაზრიდან გასვლის შემდეგ გაზპრომი იმპორტირებული გაზის ფასთან დაკავშირებით პოზიციებს კიდევ შეიცვლის. გაზპრომის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ასევე აღნიშნა, რომ თურქეთთან დაკავშირებით კომპანია სხვადასხვა ვარიანტებს განიხილავს და მისივე თქმით, თურქული ბუნებრივი აირის ბაზარი ექსპორტის კუთხით გაზპრომისათვის მოცულობით მეორე ადგილზეა. 2016 წელს მსოფლიოს ულტრამდიდარი მოსახლეობის რაოდენობა, რომელთა ქონებაც $30 მილიონ აღემატება, 3.5%-ით გაიზარდა და 226,450 ადამიანი შეადგინა. ჯამში მსოფლიოს უმდიდრესი მოსახლეობის ქონება $27 ტრილიონ შეადგენს, რაც წლიურად 1.5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. World6-ის 2017 წლის ანგარიშის თანახმად 2013 წლიდან მოყოლებული პირველად გასულ წელს მსოფლიოს უმდიდრესი მოსახლეობის ქონება შემცირდა. კომპანიამ ნესტლემ 21 მილიარდი ამერიკული დოლარის ოდენობის ფასიანი ქაღალდების შესყიდვაზე გააკეთა განაცხადი. კომპანია კონცენტრირებას ისეთ სწრაფ მზარდ სეგმენტებზე გეგმავს, როგორიც ყავა, ცხოველების პროდუქტები, ბავშვთაკვება და ბოთლის წყალი. ასევე კომპანია იმედოვნებს, რომ ბაზარზე თავის პოზიციებს გააფართოვებს და ზრდის მაღალი ტემპით გაამყარებს. აქციების შესყიდვის პროგრამის რეალიზაცია მიმდინარე წლის 4 ივლისს დაიწყება და 2020 წლის ივნისის ბოლომდე გაგრძელდება. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია Bloomberg-მა გაავრცელა და აღნიშნულია, რომ ბოლოს კომპანიამ ნესტლეს აქციების შესყიდვასთან დაკავშირებით განცხადება 2015 წელს გააკეთა და 2005 წლიდან მოყოლებული 47 მილიარდი შვეიცარიული ფრანკის აქციების შესყიდვა აქვს განხორციელებული. კომპანია Apple-მა კი საკუთარი მაღაზიის App Store-ის წმენდა დაიწყო. როგორც ირკვევა, ეს წმენდა ძირითადად ჩინეთს შეეხო და ორ კვირაში App Store-დან 40,000 პროგრამა წაიშალა. მთლიანობაში კი App Store-დან 58,000 გამოუსადეგარი პროგრამა ამუშავეს, რაც სხვა დროს ჩატარებულ ამ წმენდაზე 10-ჯერ უფრო მეტია. როგორც სხვადასხვა პორტალი აღნიშნავს, წაშლილი პროგრამების უმეტესობა წარმოადგენდა თამაშებს. 15 ივნისისათვის კი Apple-მა უკვე ჩინურ App Store-ში 22,000 პროგრამა დათვალა, რომელიც არსებული პროგრამების კლონებს წარმოადგენდა და ასევე სპამების გასავრცელებლად იყო შექმნილი. Facebook-ი კი ყოველთვიური მომხმარებლების რაოდენობით 2 მილიარდს შეადგენს. ბოლო 5 წელში სოციალური ქსელის მომხმარებლების რაოდენობა გაორმაგებულია. ამ მაჩვენებლით Facebook-ი მსოფლიოში ყველაზე ხშირად მოხმარებადი სოციალური ქსელია. მსოფლიოს 159 ქვეყნიდან 119-ში ყველაზე მეტი მომხმარებელი სწორედ კარგად ნაცნობ Facebook-ს აქვს. დღევანდელ დღის ეს რიგსაც უნდა გადავხედოთ, საკმაოდ მოკლედ არის ის წარმოდგენილი, მაგრამ საინტერესო ამბები დარწმუნებულია, რომ წინ გველოდება 10 საათზე შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის პირველი მოადგილე, ქვემო ქართლის რეგიონის ადგილობრივი თვითმმართველობების არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, მეწარმეებს და ფერმერებს შეხვდება. პარალელურად 10 საათზევე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი გეგმავს ფიდიკის ბიზნეს დღეების ფარგლებში საქართველოში გამართულ პირველ საერთაშორისო კონფერენციაზე
გამოვიდეს სიტყვით, ეს ღონისძიება holiday inn-შია დაგეგმილი. 14 საათზე კი ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და TBC ბანკს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება შედგება. ასეთი ამბები გვაქვს დღეს და როგორც ჯერ კიდევ ბიზნეს სიახლეების თავში აღნიშნა, წინ კიდევ არაერთი საინტერესო ამბავი გელოდება და ამ ყველაფრის საქმის კურსში აუცილებლად იქნებით პირველის მაყურებლები და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი რადიოების დახმარებით საქმის კურსის მსმენელები რადიო ჰერეთზე და თბილისზე. ახლა ასევე ამავე რადიოების დახმარებით და პირველის მაყურებლებისათვის კი გიორგი გაგოცნობს თვალის კურსს. ეროვნულ ბანკმა გუშინ 20 მილიონი დოლარი კიდევ ერთხელ შეისყიდა ივნისში ეროვნულ ბანკს უკვე 70 მილიონი დოლარი აქვს შესყიდული სავალუტო აუქციონის ამ შედეგის მიუხედავად ლარი დოლართან მიმართებაში მაინც მყარად დადგა ფაქტობრივად უმნიშვნელოდ მაგრამ ეროვნული ვალუტა კიდევ უფრო მეტად გამყარდა ლარი დოლარის წყვილი დღეისთვის კვლავ 2 და 4-ის ნიშნულზეა სამაგიეროდ გამყარდა ბავშვისაცემად შედარებით ევრო, რომლის კურსი 2.73 ლარზე დაკორექტირდა, გაუფასურდა თურქული ლირა, ის კვლავ 78 თეთრი ღირს და გამყარებულია ინგლისური ვალუტა ფუნტ სტერლინგის ფასი 3 ლარსა და 8 თეთრზეა შეჯერებული. ჩვენ დაგვჭა დიდი ხნით არ დაგემშვიდობად ანა ლაპიაშვილი, პაუზა არ ყოფილა ხანგრძლივი, მისი ჯერია კვლავ გარემოს ეროვნული სააგენტოს განახლებული ცნობები ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით. ეროვნული სააგენტო კი არ ღალატობს ჩვეულ სიზუსტეს და დღეს რა ამინდი იქნება სწორედ ზუსტი პროგნოზის მიხედვით უნდა დაგვეგმოთ ჩვენი დღე. ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში ზოგიერთ და აღმოსავლეთ საქართველოში უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და ზოგან შესაძლოა იყოს სიტყვაც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან ელჭექის დროს დროგამოშვებით გაძლიერდება. სოხუმში უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და 27 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბათუმში და ქობულეთშიც 27 გრადუსია მოსალოდნელი. ქუთაისში შედარებით ცხელა 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში კი 30 გრადუსი იქნება. ოზურგეთში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ონში 30 გრადუსი დაფიქსირდება, ასევე გორშიც 30 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ცხინვალში 29 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულში კი 34, რუსთავშიც 34 გრადუსს პროგნოზირებენ სინოპტიკოსები, ოღონდ წვიმას და თან ელჭექით. ახალციხეში ციწვიმებს და 31 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ბორჯომში და აქაც წვიმა მოსალოდნელი. ბაკურიანშიც მცირე ნალექი არის დღის განმავლობაში ნავარაუდები და 27 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალციხეში კი სულ რაღაც 1 გრადუსით ნაკლები იქნება, 26 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები. სტეფანწმინდაში 26 გრადუსი იქნება, თელავში კი 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველით, ხანმოკლე წვიმას ელჭექით, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს კიდევ უფრო გაძლიერდება და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსი იქნება. ასე რომ მოემზადეთ ცხელი ზაფხული დაიწყო. დიახ, ასეა. მოგაიკვირდება ეს ცხელი ზაფხული ნურც აქ და ნურც ქუთაისში, სადაც ტრადიციულად ცხელა, ზაფხულში უნდა ცხელოდეს. შევთავაზეთ ამაზე და დავიშალოთ დროებით, რადგან რეკლამაც ძალიან საინტერესოა. მე შემოსავლიან დღეს გისურვებთ ყველას, საკმარისაა იმისით, რომ ყველა ოცნება უსწრებთ საკუთარ თავს და შვილებს და შვილიშვილებსაც, ვიცი რომ საშვილიშვილო ხალხის ბევრი გვიყურებს. ხო და ასე, შევბერეთ, მოკლედ გავიდეთ მოკლე პაუზაზე, იზრუნოს დავიპირველმა თავის შემოსავლებზე და ჩვენს უცოტა ხანში დაგებრუნდებით დაბადებით.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დღის დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ თქვენთვის მუშაობა. საინტერესო ამბები გელოდებათ წინ, როგორ შევიმუშავოთ კომპანიის CSR სტრატეგიამ საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის ორგანიზებით 30 ივნისს ტრეინინგი სწორედ ამ დასახელებით გაიმართება. სოციალური პასუხისმგებლობის სტრატეგიაზე იქნება გამახვილებული ყურადღება. საქმიანი დილა კი ყველაფერს წინ უსწრებს და სხვაგვარად ეს არც გამოვიდა და მით უმეტეს საკითხზე ტრეინინგი პირველად ჩატარდა საქართველოში და მას ადგილობრივი მსხვილი ბიზნესის 20 წარმომადგენელი ესწრებოდა. ევროკავშირის პროექტის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის ფარგლებში შედგა და ასევე ღონისძიების მხარდამჭერი საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში იქნება. ნათია მეტრეველს საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორს და ლელა ხოფერიას საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის CSR პროგრამის ხელმძღვანელს მასპინძლობ საქმიანობაში. 30-ში იქნება. 30-ში. 30 როდის? 31-ში. 30-ში. ანუ ხო? ხო. კარგია. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. თავს მორიგა და აქ. კარგად, გადასარევ თქო მივეჩვია ამ ადგილს. CSR სტრატეგიაზე ორი თემა. ვერ წარმოგიდგენთ ლიტერატურაც კი არსებობს. საკმაოდ დიდი, რომელსაც მე ჯერ ვერ გავეცანე. მე არ ვამბობდი. არ ამბობდა, თვითონ ამბობს, მაგრამ დანჩას ახლა თვითონ გვეტყვის ხოლმე. ნაცია და მე მოპატიეთ, ანა გისმენთ. რამდენიმე თემა იქნება, როგორც ვიცი და გიორგი სანამამწიქს წაიკითხავს. ეთერში გავაცნოთ რაზე არის. მოდი ლელა დაიწყებს ტრეინინგით საუბარს, მე სტუდენტური კონკურსით მოგვიანებით შემოგიერთდები. კვირაში 3 კონკურსს ატარებენ. გისმენთ ლელა. კი ბატონო, ანუ როგორც აღინიშნა ეს ტრეინინგი ეძღვნება იმას თუ როგორ უნდა შეიმუშაოს კომპანიამ ერთიანი CSR სტრატეგია. დავიწყო მინდა იმით, რომ ეს ტრეინინგი არის ერთ-ერთი პირველი ღონისძიებათაგან, მრავალრიცხოვან ღონისძიებათაგან, რომლებიც დაგეგმილი არის პროგრამის ფარგლებში CSR-ის განვითარების მიზნით. და ეს ტრეინინგი ტარდება სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის ფარგლებში. ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი, რომელიც დაიწყო აი წელს იანვრიდან და რომელსაც ახორციელებს 4 ქართული სამოქალაქო ორგანიზაციის კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით, ევროკავშირისა და გერმანიის მთავრობის დაფინანსებით. ეს აუცილებლად უნდა მეთქვა დასაწყისში. და ლელა, ერთი კითხვა მარტო შესავალში თქვით, რომ საკმაოდ ცხვილმა წარმომადგენელმა კერძო სექტორისა მიიღეს მონაწილეობა დასახელებულია ტრეინინგში? მიიღებენ ხვალ არის ტრეინინგი ვინ არის რუსი კომპანია შეგვიძლია ვთქვათ დაახლოებით თუ 21 კომპანია არის კი ბატონო ყველა ახლა ეს შეიძლება 20-ვე არ გამახსენდეს მაგრამ ესენი არის მსხვილი კომპანიები როგორც არის მაგალითად TBC ბანკი და საქართველოს ბანკი როგორც არის საერთაშორისო კომპანიები როგორც Heidelberg ცემენტი Deloitte არიან შედარებით უფრო მცირე თქვათ მიკროსაფინანსო მაგრამ ძალიან წარმატებული კომპანიები საქმეში და CSR-ის მიმართულებითაც მაგალითად კრისტალი ესენი არიან და საკონსულტაციო კომპანიები სხვადასხვა სფეროს ვისოლი წელს რუსიკო ვერ წამოვიდა ამ ტრეინინგზე ყველას ვერ გავიხსენებ ხა ესე ალბათ ღია ეთერში მithumetes მაგრამ ნუ აი ამ რანგის კომპანიები არიან მსხვილი და წარმომადგენლობა ჩვენ ვთხოვეთ რომ ყოფილიყვნენ ის ადამიანები შუა მენეჯმენტის როლი ის ადამიანები ვინც რეალურად არიან პასუხისმგებლები კომპანიაში CSR-ის კულტურა პირადად თქვენი შეფასებით რა ეტაპზეა საქართველოში ეს ახალგაზრდა თემა არის ახალგაზრდა მიმართულება რამდენად ჩამოყალიბდა და გახდა ის რაც უნდა იყოს გიორგი თქვენ გახსოვთ ალბათ რომ დაახლოებით 10-12 წლის წინ თქვენ რომ იყავით ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და ჩვენ რომ ისევ სტრატეგიულ კვლევების და განვითარების ცენტრში ვმუშაობდით ერთად დავიწყეთ ამ თემაზე ხმამაღლა საუბარი კომპანიებთან იმის მერე ბევრი რამ მოხდა ძალიან ბევრი ნასაუბრები ჩემთვის CSR მიმართულება ცალკეულ კომპანიაში აბსოლუტურად არ განსხვავდებოდა PR-ისგან. მაშინ არ განსხვავდებოდა. ბევრი დღესაც ისე იყენებს და ამიტომ მაინტერესებს, რატო არ იღებენ მონაწილეობას უფრო აქტიურად ამ ტიპის ტრეინინგებში, რომ უფრო მეტად გაიგონ. ეხლა PR-ის მიმართულებით ყოველთვის გამოყენება შეიძლება დაწყებული იქნება. მაინც მაინტერესებს თქვენი სეული შეფასება 10-12 წლის თავზე, სადამდე მივიდა ეს კულტურა კორპორატიულში. იცით, ეს როგორც
აღნიშნეთ ძალიან ახალგაზრდა კულტურაა საქართველოში, მაგრამ ძალიან დინამიურად და სწრაფად ვითარდება და აი ამ 12 წლის განმავლობაში იმ სირთულეებს გათვალისწინებით, რაც დაუშვათ საქართველოში და ქართულ ბიზნესს უწევს, რომ გადალახოს თქვა შედარებით ევროპულ ქვეყნებთან, მიუხედავად ამისა ძალიან განვითარდა და წინ არის. მე ვერ ვიტყვი ხო, რომ ჩვენთან ინგლისის ან საფრანგეთის დონეზე ვართ ამ მიმართულებით, მაგრამ არც უნდა ვიყოთ ბუნებრივია, რომ ჯერ ვერ ვიქნებით. ბევრად უფრო კარგად აქვთ კომპანიებს გააზრებული, რას ნიშნავს CSR-ი, რამდენად სხვაობს იგი უბრალოდ ქველმოქმედებისაგან და PR-ისგან და რომ ეს არის უბრალოდ სტრატეგიული მიმართულება კომპანიის საქმიანობაში. და რატომ არ იღებენ აქტიურ მონაწილეობას, ვერ დაგეთანხმებით. იღებენ. დიდი კონკურსი იყო ძალიან, ეს 21 კომპანია გადავცხრილეთ. ჩვენ დაახლოებით 40-დან, იმიტომ რომ მქონდა შეფასების კრიტერიუმები ძალიან ესეთი და ბევრად გვინდოდა რა თქმა უნდა რომ ყველა სრულად მიიღო მონაწილეობა, მაგრამ ტრეინინგის ფორმატი არ იძლევა ამის შესაძლებლობას, იმიტომ რომ მე ინტერაქციები და ჩატარდეს ეს ტრეინინგი, რამდენად იქნება საკმარისი ესე ერთჯერადი ფორმით შეხვედრა და ტრეინინგით მიღებული ერთჯერადი ფორმითაც არ ვიფარგლებით, ჩვენ მუდმივად გვაქვს რაღაცა ღონისძიებები, რომელთა მიზანიც მონაწილეების შემადგენლობა ხო პრინციპში ერთ დღეზე არის კონცერტი. ამ მონაწილეების შემადგენლობა რა თქმა უნდა ერთ დღეზე არის, მაგრამ გვექნება ჩვენ სხვა ღონისძიებებიც ასევე, ჩვენ ორგანიზაციას აქვს ასევე ჩვენ ხშირად ვუწევთ თქვა კონსულტირებას კომპანიებს თუ უჩნდებათ კითხვები ამ თემებზე თქვა როგორ აჯობებს ამა თუ იმ პროგრამის დაგეგმა თუ განხორციელება და არაერთი ტრეინინგი და ღონისძიება იქნება, ასევე არსებობს პუბლიკაციები, ელექტრონული რესურსები და ნუ რაც ერთ ორგანიზაციაში შეუძლია იმის ფარგლებში ვცდილობთ მაქსიმალურად ბევრი გავაკეთოთ, რომ ინფორმაცია ცოდნა გავაზიაროთ, მივაწოდოთ კომპანიებს. მადლობა ლელა. დავამატებდი რომ თუ 10 წლის წინ PR-ის ნაწილი იყო, დღეს უკვე კომპანიებში გაჩნდა ცალკე კადრი CSR მენეჯერი. მიმახინჯებული იყო იმ პერიოდში კულტურა. ეხლაც არ არის ჩამოყალიბებული, მაგრამ გაჩნდა უკვე ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებლები არიან CSR-ის მიმართულებით. ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტს აღარება. ჯეპრას ორგანიზებით 1-2 ჯერ დავესწარი, სტუმრის სტატუსით, სხვადასხვა კომპანიების გაერთიანებას, ну გარდა იმისა, რომ საოცრად სასიამოვნო საზოგადოება იკრიბება, ანუ გესმის, ანუ უკვე ჩადიან სიღრმისეულ მიმართულებებში. არსებობს CSR კლუბი, რომლის დამფუძნებლები არიან ჯეპრა და სიდა სამოქალაქო ორგანიზაცია. ერთად ეს CSR კლუბი არის იმ კომპანიების და არა მარტო კომპანიების, ასევე სამოქალაქო ორგანიზაციების განვითარება, ვინც მიზნად ისახავს, გაერთიანება, ვინც მიზნად ისახავს CSR-ს შეუწყოს ხელი და განავითაროს და დაახლოებით სადღაც რო არ შემიშალოს 40-მდე კომპანიას თუ 45 კომპანიას და კიდევ ბევრად მეტ 400-ზე მეტი ნამდვილად და 70-მდეა ჯამში მე მგონი წევრების რიცხვი და სწორედ ეს კლუბიც ამ კლუბთან ჩვენს თანამშრომლობთ აქტიურად და ძალიან ინტენსიურად მუშაობს ასევე ქვეყანაში CSR-ს განვითარების მიმართულებით. კარგი, ნათია, შენსკენ რა ხდება? აბა მოგვიყევი სიახლეები, რა თქმა უნდა იქნება კონკურსი, მე ამაში დარწმუნებული ვარ და წამითაც არ მეპარება ეჭვი, ქალბატონებო და ბატონებო. ეხლა რა დაგეგმა საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრმა და მის ზეაქტიურმა მენეჯერმა საზოგადოებასთან ურთიერთობის გვეტყვის თავად ნათია მეტრენელი. გისმენთ. ესე იგი პრინციპი გიორგი, ესეთ შესავალი არ უნდა გაიკეთებინა. ესე კიდევ ერთი კონკურსი ტარდება. გამოვაცხადეთ კონკურსი, პრინტების კონკურსი, CSR სტრატეგიის შემუშავების პრინტების კონკურსი. მეტად ახსენე თუ შეიძლება ნათია. პრინტები, ანუ ვიზუალური მასალა უნდა შეექმნათ სტუდენტებს და ამაში პოსტერები, რომელიც კომპიუტერული გრაფიკის საშუალებით ხდება. ну კონკურსის მიზანი იყო რომ სტუდენტებს აქტიურად გაეცნოთ რა არის CSR-ი, თუ არ გესმის თემა, რა თქმა უნდა, პრინტს ვერ შექმნი, ასევე უნდა დაეფიქსირებინათ ესეთი სლოგანი, საზოგადოება იმსახურებს პასუხისმგებელ ბიზნესს, რატო ავირჩიეთ და პლუს გაეთვალისწინებინა CSR-ის ის კომპონენტები, რაც მის შემადგენელი და მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ ეს არ არის მარტო ქველმოქმედება, რომ ეს არის შრომითი უფლებების დაცვა, ეს არის გარემოზე ზრუნვა, საზოგადოებაზე ზრუნვა, ყველა იმ კომპონენტზე ზრუნვა, რომელსაც თვითონ ორგანიზაცია, ბიზნესი ახდენს ზეგავლენას.
მოკლედ აი ესე გადავწყვეტეთ, რომ ყველაზე კარგი იქნებოდა ჯერ სტუდენტებს გაეგოთ რა არის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა, შემდეგ ეს უკვე ვიზუალურ მასალად გადაემუშავება. მსგავსად სხვა სტუდენტური პლატფორმებისა, რომელსაც თქვენ აწყობთ, მანდ მოტივაციები რა ჩანდეთ სტუდენტებისთვის? ხო, აქ არის ფულადი მოტივაცია და ჟიურის წევრები, რომლებიც მართლა ძალიან კომპეტენტური ადამიანები არიან, მისაბაძე ადამიანები არიან სარეკლამო სფეროში. ძირითადად ამ ტექნიკას, როგორც ესეთი, ანუ პრინტის სწავლება არ ხდება ძალიან ბევრ უნივერსიტეტში, ხდება რამოდენიმე უნივერსიტეტში საქართველოში ამ მიმართულებით და ასევე პროფესიულ სასწავლებლებში. ამიტომ ჩვენ ვეცადეთ, რომ აი ზუსტად ამ უნივერსიტეტებს დავუკავშირებოდით, ამ სასწავლებლებს დავუკავშირებოთ და მათი სტუდენტები არიან დღეს ჩვენი მონაწილეები. რაც შეეხება მოტივაციას, არის ჟიურის წევრების შეფასება პირველ რიგში და მეორე არის ეს, რომ ფულადი ჯილდოებია. და გამოფენა, ესეც გამოფენა TBC ბანკის მოაწყობთ. პრინტების კონკურსი არის. ბანკში იქნება, ბანკ არა, ჟიურის კაფეში. სოციალურ კაფეში კი ბატონო. მაგ კაფეს და ოჩახ გარდა თვითონ ანაცი თქვენ სანუ აგრეთ გვერდში უდგახართ და ძალიან დიდი ამბავია. კი, ეს ჩვენი მეორე პროგრამის. კაი, შეგვიძლია თუ არა შენს შემდგომ მოსვლამდე ზაფხულის პროგრამასთან დაკავშირებით არის რაიმე სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრთან დაკავშირებით, რაც შენ შეგიძლია დაანონსო თუ თქვენს დაისვენებთ და ჩვენს დაგვასვენებთ? არა, ჩვენ არ ვისვენებთ როგორც ასეთი, მუდმივად ახალ რაღაცას ვგეგმავთ. კიდე ერთი კონკურსი ოღონდ სექტემბრიდან დაიწყება, ეს იქნება თემის განვითარების პროექტის ფარგლებში და შემდეგ უკვე ვეცდებით, რომ ამ თემის პროექტის განვითარების ფარგლებში ჩავერთოთ რეგიონალურ თემებზეა საუბარი. რეგიონალურ თემებზე, რომელიც საქართველოს სხვადასხვა კუთხეში სოფლებში არსებობს. ეს ნეტვორკინგი აწყობილია, ნათია, ანუ ჩვენი ორგანიზაციის სათემო ჯგუფები შეადგენს 35 სათემო ჯგუფი არის უშუალოდ ჩვენი ორგანიზებით დაფუძნებული, არის ის ჩვენ მეგობრებში არიან სადღაც 70-მდე სათემო ჯგუფი. იყო კონკურსი გამოცხადებული, სადაც ამ ჯგუფებმა მიიღეს მონაწილეობა და შემდეგ ვინც დავაფინანსეთ, შევძელით რომ გრანტი ყოფნოდა დაფინანსებას დავაფინანსეთ. ვიცვერა და ვცდილობთ რომ სტუდენტების საშუალებით ცოტათი მაინც გავუმჯობესოთ მდგომარეობა. ამიტომაც არიან მაგრები. ნათია მეტრეველი, საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორი, მადლობა მას აქტიურობისთვის და ჩვენთან მუდმივი კონტაქტისთვის, ჩვენთვის პატივია პარტნიორობა. საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრთან და კიდევ ერთხელ მიხარია, რომ დღეს ასევე უმასპინძლეთ დილა ხოფერიას, რომელიც არის CSR მიმართულების ხელმძღვანელი და ამ პროგრამის ხელმძღვანელი ამ სტრატეგიული განვითარების ცენტრში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ თქვენ. ტრეინინგებს და პრესის კონკურსებს შეჯიბრებს და ტესტირება და რამე. გადავდივართ განათლების თემაზე, ოღონდ რომ სხვა ნაწილში წლევანდელ სატესტო გამოცდებში 12803 მოსწავლე ჩაიჭრა. ეს სანაკებო რიცხვი არ არის და არა 11000, როგორც ამას ამ დრომდე შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის და განათლების სამინისტროში მათ შორის აცხადებდნენ. 2011 წლიდან დღემდე მონაცემების 1803-ში არის ანა სხვაობა? თათია ხო უკეთესად გაგვაცნობს ამ ინფორმაციას დარწმუნებული ვარ, სწორედ მან გამოითხოვა ეს ინფორმაციები და შეაჯერა 2011 წლიდან დღემდე მონაცემები კლების ნაცვლად იზრდება და თანაც საგანგაშოდ სტატისტიკა შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრიდან, როგორც გითხარით, თათიამ გამოითხოვა და დეტალებით ისახვა პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილა მშვიდობის როგორი არის დინამიკა? დილა მშვიდობისა, დიახ, ვიდრე სტატისტიკას გაგაცნობ, თავშივე გეტყვით, რომ აღნიშნული მონაცემების მოთხოვნით შეფასებისა და გამოცდების ცენტრს მაისის ბოლოს მიმართა, თუმცა იმის გამო, რომ განმეორებითი გამოცდების შედეგები ცნობილი არ იყო, პასუხები განსაზღვრული ვადის დარღვევით წინა კვირის ბოლოს მივიღეთ. როგორც შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრიდან მოწოდებული ინფორმაციიდან ჩანს, მდგომარეობა არათუ უკეთესობისკენ მიდის, არამედ პირიქით. სტატისტიკა ცხადყოფს, რომ სკოლებში მდგომარეობა წლიდან წლამდე უარესდება. კერძოდ, 2011 წელს სკოლის საატესტატო გამოცდებზე სულ 46490 მოსწავლე იყო დარეგისტრირებული, საიდანაც გამოცდაზე 45000-ზე მეტი გავიდა, ზღვარი კი მხოლოდ 39
13293 მოსწავლემ გადალახა, ანუ 2011 წელს სულ 5978 მოსწავლე ჩაიჭრა, ანუ საერთო რაოდენობის 13%. აღსანიშნავია, რომ პირველ წელს ჩატარებულ გამოცდაზე ბარიერის 3 საგანში 5.2 იყო, დანარჩენ 5-ში კი 5.5, რაც მომდევნო წლებში ყველა საგნისთვის 5.5-მდე გაიზარდა. გადავიდეთ მომდევნო წელზე, 2012 წელს დარეგისტრირდა 41482 გამოცდაზე გავიდა 40000-ზე მეტი, ხოლო წარმატებით გაიარა 35818-მა. 2012 წელს სულ 4727 მოსწავლე ჩაჭრილა, ანუ საერთო რაოდენობის 11%. განმეორებით გამოცდაზე 2012-ში 2101 გავიდა, მათგან კი დადებითი შედეგი 1312-მა აჩვენა. 2013-ში, როგორც ყველას გვახსოვს, განათლების იმჟამინდელი მინისტრის გიორგი მარგველაშვილის გადაწყვეტილებით ერთიანი გამოცდები გაუქმდა. სკოლებმა თავად უზრუნველყეს საგნობრივი გამოცდების ჩატარება, რომლის შედეგებიც უცნობია. შესაბამისად, უნდა გადავიდეთ 2014 წელზე. 2014 წელს გამოსაშვებ გამოცდებზე რეგისტრირებული იყო 38140 მოსწავლე, მათგან გამოცდაზე 37199 გამოცხადდა, ხოლო წარმატებით 31954-მა გაიარა ბარიერი, ანუ 2014 წელს 5235 მოსწავლემ ვერ შეძლო ბარიერის დაძლევა, რაც საერთო რაოდენობის 14%-ია. განმეორებით გამოცდაზე 7564 მოსწავლე გავიდა, საიდანაც დადებითი შედეგი 4284-მა აჩვენა. 2015-ში რეგისტრირებული იყო 44482, გამოცდაზე გავიდა 43525, წარმატებით კი 37779-მა მოსწავლემ გაიარა. ჩაჭრილების რიცხვი 2015-ში 6446 იყო, ანუ 14%. 2015-ში განმეორებით გამოცდაზე გავიდა 8279, დადებითი შეფასების მიღება კი 4580-მა შეძლო. ჩაჭრილების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაიზარდა 2016 წელს. გამოცდაზე გასული 45688 მოსწავლიდან კომპეტენციის დადასტურება მხოლოდ 34111 მოსწავლემ შეძლო, ანუ გასულ წელს ბარიერი 11577 მოსწავლემ ვერ გადალახა, ანუ 25%-მა. განმეორებით გამოცდაზე 8134 მოსწავლე გავიდა, მათგან დადებითი პასუხი კი 2943 მიიღო. ამაზე საგანგაშო შედეგები აჩვენა 2017 წლის გამოსაშვებმა გამოცდებმა. 2017 წელს დარეგისტრირდა 48424 მოსწავლე, გამოცდაზე გავიდა 47000-ზე ოდნავ მეტი, წარმატებით კი გაიარა 34260-მა. ანუ მას შემდეგ, რაც საატესტატო გამოცდები არსებობს, ყველაზე მეტი მოსწავლე წელს ჩაიჭრა და ეს რიცხვი არის 12803. ანუ საერთო რაოდენობის უკვე 27%. განმეორებით გამოცდაზე წელს 13941 მოსწავლე მივიდა, მათგან დადებითი შეფასება კი 5562-მა მიიღო. ჩვენს მიერ გამოთხოვილი სტატისტიკიდან ასევე ირკვევა, რომ ყველაზე მეტად მოსწავლეებს ბარიერის გადალახვა უცხო ენასა და მათემატიკაში უჭირთ. მაგალითისთვის 2012 წელს, როგორც ზემოთ უკვე ვახსენე, პირველ ეტაპზე ჩაიჭრა 4727 მოსწავლე, მათგან კი უცხო ენაში დადებითი შეფასება 1456-მა მოსწავლემ ვერ მოიპოვა. მათემატიკაში ჩაჭრილების რიცხვი 1064 იყო და ასევე 1064 იყო ფიზიკაში. 2015 წელს 6446 მოსწავლე ჩაიჭრა, მათგან უცხო ენაში 3240, მათემატიკაში 2987, ქართულში კი 1000. ამ წელს ფიზიკაში ჩაჭრილთა რაოდენობას ქართულში ჩაჭრილების რაოდენობა ჭარბობდა, ფიზიკაში 871 იყო ასეთი. 2017 წელს, როგორც უკვე ვახსენე, 12803 მოსწავლემ ვერ დაძრია ბარიერი და არა 11000-მა, მათგან უცხო ენაში 6486 მოსწავლემ, მათემატიკაში 6323, ფიზიკაში კი 2996-მა. ასევე მაღალი იყო ქართულში ჩაჭრილთა რაოდენობა 1092. ჩვენ ამავე თემაზე დღეს მინისტრთან ერთად გვინდოდა საუბარი, თუმცა სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერ მოხერხდა და იმედს ვიტომებ, რომ სეზონის ბოლომდე თემაზე საუბარს მასთან ერთადაც შევძლებთ, ვინაიდან მონაცემები ძალიან საგანგაშოდ იზრდება, როგორც ვნახეთ, ბოლო წლების განმავლობაში 13-დან 27%-მდე და ამას ალბათ რაიმე გეგმა ექნება, როგორ უნდა ვცლიოთ ამ ყველაფერს იმისთვის, რომ ოდნავ მაინც გავაუმჯობესოთ მონაცემები. შეიძლება თუ არა შთაბეჭდილება, გაქვს თუ არა ინფორმაცია თათია, რატომ მოხდა დაახლოებით 1800-იანი ცნობილება გამოვიდა, ხო? თუ არ ვწდები, შენი ანალიტიკიდან გამოვიდა. არ არსებობს, მე უბრალოდ ერთადერთი გუში რაც გადავამოწმე გამოცდებისა და შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში იყო ის, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად იზრდება და ვიფიქრე, რომ ბარიერი იქნებ გაიზარდა ბოლო წლების განმავლობაში. მე საუბრის დასაწყისში გავუსვი ხაზი იმას, რომ 8 და 2, 5 და 2 იყო სამსაგანში პირველ წელს და 5 და 3, რაც 5 და 5-მდე გაიზარდა 2012 წლიდან. მას მერე არც ბარიერი გაზრდილა და არც რაიმე საგანგაშო ცვლილებები
თემები. ალბათ გარკვეულწილად თათია მოქმედებს ისიც რომ მაგალითად შარშან ვინც ვერ ჩააბარა, ისინი წელსაც გავიდნენ გამოცდას და ალბათ ეს ის კატეგორია, რომელიც მომავალ წელსაც იქნება პრობლემური. ეს ყოველი წლის განმავლობაში, ანუ განმეორებით გამოცდაზე ყოველთვის გადიან მოსწავლეები, რომლებმაც ვერ დაძლიეს ზღვარიან. ეს არ არის ახალი 2016-17 წლიდან არ მომხდარა, ხო? ანუ წინა წლების განმავლობაში ხო გადიან ეს ადამიანები განმეორებით გამოცდაზე. ანუ ესეც არ შეიძლება იყოს თავი გასაწევი. ხო, არ მგონია რომ მხოლოდ ეს იყოს. არ ვიცი რატომ მოხდა 1803-იანი სხვაობა, იმიტომ რომ 11000 ეს იყო მაქსიმუმი, რასაც აჟღერებდა განათლების სამინისტროს და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მეგუში რამდენჯერმე გადავამოწმე, მე ვიფიქრე რომ ჩვენ მიერ გამოთხოვილ სტატისტიკაში იყო რამე ცდომილება, მაგრამ არა სამწუხაროდ შედეგები. კარგი, მე დაწუნებული ვარ ამ პრეზენტაციის, რომელსაც მართლა პრეზენტაციის სახე აქვს. თათია, დიდი მადლობა ამისთვის, მართლა საინტერესო იყო, ინსპირაცია გამიკეთე. Forbes-ის ედიტორიალისტვის არ მალავ ამას, მთელი პასუხისმგებლობით გეუბნები. ასევე გიდასტურებ, რომ აუცილებლად გვექნება განათლების სამინისტროს შესაბამის ხელმძღვანელ პირებთან დამატებითი ინტერვიუს საშუალება, რომელსაც ცხადია შენთან ერთად გავმართავთ, სადაც აღნიშნული პრეზენტაცია კიდევ ერთხელ იქნება წარდგენილი შენს მიერ პლაზმაზე. რა და როგორ ამაზე რეკლამის დროს ვისაუბროთ მე და შენ, რომელიც ახლა უკვე ეთერში შემოდის. ამჯერად იმედია თანხმობა იქნება. კარგი, გავიდეთ მართლაც რეკლამაზე. გვიყურებთ ტელეპიროზე, ვართ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის ტაღებზე, FM 102.8 და 93.5. წარმატებები ყველას, კიდევ ერთხელ წარმატებულ დილას და მთლიანად დღეს გისურვებთ. დარჩით ჩვენთან ერთად კიდევ უამრავი საინტერესო თემა და სპიკერი ყავს თქვენთვის მომზადებული. დროებით. ვაგრძელებთ ბიზნესამბებს, რომლის შესავალში შევეხიდები ანალოგიაში საქართველოში ნავთობისა და გაზის რესურსების სარგებლობის გენერალური ლიცენზიის მოსაპოვებლად კომპანიები შეირჩა ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს ცნობით ლიცენზიის მიღება ორ კონსორციუმს და 3 კომპანიას შეეძლება. ვის ალიცენზიო ბლოკი კონსორციუმი ასეთ შემადგენლობით არის შპს West Gulf პეტროლიუმის საინჟინრო კომპანიამ და შპს ჩინეთის ახალი ვარსკვლავი. VIA სალიცენზიო ბლოკში კონსორციუმი ასეთ შემადგენლობით ჩამოყალიბდა შპს Georgian Coalition Energy Limited და შპს ჩინეთის ახალი ვარსკვლავი აკაც. VIB სალიცენზიო ბლოკში კონსორციუმი ჩამოყალიბებულია შპს Georgian Coalition Energy Limited და შპს ჩინეთის ახალი ვარსკვლავი კვლავ. BIC სალიცენზიო ბლოკი აქ შპს CBM Georgiam გაიმარჯვა. XIF სალიცენზიო ბლოკში გამარჯვებულია Georgian Oil, უკაცრავად Georgia Oil and Gas Limited და ასევე Georgia New Ventures Incorporated. შპს CBM Georgia-ზე, ახლა ამ გამარჯვებულ კომპანიებს ჩასულად გეტყვით, რომელიც რაზეც იზრუნვა ჩვენმა საინფორმაციო სააგენტომ. შპს CBM Georgia მაისში რეგისტრირებული კომპანიაა წელს, რომელიც 100%-ის მფლობელი კომპანია GIG-ა, ეს გახავთ GIG ჯგუფი. კომპანიის დირექტორად რეგისტრირებულია ჯამბულატ ჯაყელი. Georgia Oil and Gas Limited არის საქართველოს კონტრაქტორი კომპანია, რომელიც საქართველოში საქმიანობას ახორციელებს კიდევ 2011 წლიდან. რეალურად კომპანია ვირჯინის კუნძულებზეა რეგისტრირებული და მისი საქართველოს ფილიალის ხელმძღვანელი მიხეილ დალაქიშვილი გახლავთ. კომპანია XIC სალიცენზიო ბლოკის ნორიოს საბადოზე, ანუ საუბარია 26-დან 26, 27, 31, 39, 61, 64, 65 და მე-200 ჭაბურღილებს ფლობს. XIC სალიცენზიო ბლოკის, ანუ ნორიოს საბადოზე Georgia Oil and Gas Limited 2011 წლიდან დღემდე სვათშორის 15,607,859 ინვესტიცია აქვს ჩადებული. აი, რაც შეეხება Georgia New Ventures ესეც ოფშორული კომპანია, რომელიც ბაჰამის კუნძულებზე 2013 წელს გახლავთ რეგისტრირებული. კონსორციუმში შესულ კომპანიებზე მინდა გითხრათ კიდევ Georgia Coalition Energy Limited ის 2017 წლის აპრილის ბოლოს არის რეგისტრირებული, რომელსაც ჩინელი მფლობელები ყავს. კომპანიის 51%-ს
ჩუ იონგ ხონგი ფლობს 39%-ს სუნ ძიანცინგი, ხოლო 5% მათ გადაუნაწილეს ფუდალის და ვანგ ბინს. CNEC-ის მსხვილი ჩინური კომპანია, ქვეყნის საინვესტიციო პროექტები, კომპანიის საპარტნიორო ფონდმა ჩინეთში ვიზიტისას გააცნო, სახელმწიფო საინვესტიციო ინსტიტუტების და აქტივების მართვის კუთხით კომპანია ჩინეთის რესპუბლიკაში თვალსაჩინო მეორე ადგილს იკავებს და ახორციელებს ბირთვულ ეროვნულ თავდაცვის ენერგორესურსებში და მრეწველობის საინჟინრო ინფრასტრუქტურულ პროექტებს, როგორც მშობლიურ ჩინეთში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. პრინციპში რომ იცოდეთ, კომპანიები ვალდებულნი არიან წარმოადგინონ ნავთობისა და გაზის სააგენტოში სახელმწიფო, ანუ საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული დოკუმენტაცია და საბანკო გარანტიები, რომელთაც უზრუნველყოფილი იქნება თითეული კომპანიის მიერ ხელმოწერის ბონუსის გადახდა. დოკუმენტაციისა და საბანკო გარანტიების წარმოდგენის შემდეგ დაიწყება აცხადია მოლაპარაკებები პროდუქციის წილობრივი ხელშეკრულებების გასაფორმებლად. მე მაპატიოს ანა ლაპიაშვილმა თუ შესავალი რომელიც გავაკეთე მასთან ბიზნესამბების შესაძლებლად ცოტა გაგრძელდა და ასევე ცხადია დაწონებული ვარ ჩვენი მაყურებელი გაცილებით მეტად ელის შენს ინფორმაციებს და საინფორმაციო კოლაჟ ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მადლობა გიორგი საინტერესო ამბებისათვის და მადლობა ჩვენ სააგენტოს და იმ გუნდს რომელიც ასეთ ინფორმაციებს ოპერატიულად ამზადებს. მათ შორის მეც გამოვიყენებ მათ მიერ მოწოდებულ ინფორმაციებს და მოდით დავიწყოთ საქმის კურსის ახალი ამბებით. ავტოსადგურების მოსაწესრიგებლად ეკონომიკის სამინისტრო წელს გარკვეული ნაბიჯების გადადგმას გეგმავს. სწორედ საქმის კურსს განუცხადა ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე. თუმცა არ დაუკონკრეტებია გიორგი ჩერქეზიშვილს რა შინაარსის ვალდებულებებს დააკისრებს მთავრობა ავტოსადგურების ოპერატორ კომპანიებს. როგორც გასული წლის ნოემბერში სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელმა ასევე საქმის კურსთან აღნიშნა ტრანსპორტის სფეროს რეგულირების შესახებ კანონპროექტის წარდგენა საკანონმდებლო ორგანოსათვის ახლო მომავალში იყო დაგეგმილი და მისივე ინფორმაციით სწორედ იმ პერიოდში ეკეთებული განცხადების თანახმად ახალი კანონი განსაზღვრავდა როგორც მგზავრთა გადაყვანის უსაფრთხოების სტანდარტებს, ასევე ის გაითვალისწინებდა ავტოსადგურების სერტიფიცირებასაც. ავტოსადგურების და საქალაქთაშორისო გადაზიდვების ნაწილი არის საგზაო უსაფრთხოების სამოქმედო გეგმის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. შესაბამისი სამუშაო ჯგუფები ამ საკითხით მუშაობენ და ჩვენ ვარაუდობთ, რომ ამ საკითხზეც მიმდინარე წლის განმავლობაში იქნება გარკვეული წინსვლა. City Park-ი და მისი მსგავსი კონტრაქტები დღემდე რჩება მოსახლეობის თავის ტკივილად. ეს როგორმე უნდა გადაწყდეს ამასთან დაკავშირებით უმრავლესობის წევრმა ლევან ყობერიძემ პარლამენტის რიგგარეშ შესხდომაზე City Park-თან გაფორმებულ ხელშეკრულებაზე საუბრისას განაცხადა. ის ამბობს, რომ ამ საკითხის გადაწყვეტის გზა City Park-თან ხელშეკრულების გაუქმებაა. თუმცა ამ ხელშეკრულების გაუქმებასთან დაკავშირებითაც რამდენადაც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, თბილისის მერიას ჰქონდა მცდელობა სხვადასხვა კვლევებით მოეძებნათ გზა, როგორმე გაუქმებულიყო, მაგრამ ვერ იპოვეს. თავის მხრივ საპარლამენტო უმრავლესობა პარკირების წესების დარღვევაზე 10 ლარიანი ჯარიმის შენარჩუნებას იმით ხსნის, რომ ჯარიმის გაზრდის შემთხვევაში შემოსავალი ერთ კონკრეტულ კომპანიას City Park-ს გაეზრდება და ის არ იქნება სახელმწიფო ბიუჯეტში გაზრდილი თანხა. პარლამენტის მიერ აპრილის თვეში ამგრძალავე ნიშნების გაჩერება აკრძალულია და დგომა აკრძალულია მოთხოვნის დაუცველობაზე, ასევე დგომა გაჩერების წესების დარღვევაზე 10 ლარიანი ჯარიმის 20 ლარამდე გაზრდა გადაწყდა. გაზრდილი ჯარიმა კი პირველი ივლისიდან შედის ძალაში, თუმცა ახლა მართლ უმრავლესობას კანონში კვლავ ცვლილებები შეაქვს და ისევ 10 ლარიან ჯარიმას ინარჩუნებენ. საკითხს პარლამენტი დაჩქარებული წესით იხილავს. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კულტურის სამინისტროს თბილისის საქალაქო სასამართლოში უჩივის და როგორც საიას იურისტი სულხან სალაძე საქმის კურსთან ამბობს, დავის საგანს ჩეკინ ჯორჯიას 2016 წელს ჩატარებული მსხვილი ღონისძიებები წარმოადგენს. კერძოდ ისინი სამინისტროსგან ისეთი ტიპის ინფორმაციას მოითხოვდნენ, როგორიც არის თუ რომელ ქვეყანაში გაიყიდა ბილეთები და რა რაოდენობის, თუმცა მასალების ნაწილი ერთწლიანი ლოდინის შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციამ მხოლოდ გუშინ მიიღო.
1 წელი ამიდის ეს დავა სასამართლოს საშუალებით უკვე და ამ დრომდე ჩვენ ეს ინფორმაცია არ გქონდა ხელ. დღეს მივიღეთ მხოლოდ ნაწილი ინფორმაციისა დიდი ვთქვათ ბრძოლის შემდეგ მხოლოდ ქვეყნების ჩამონათვალი, თუმცა ეგაც რა თქმა უნდა არ არის ინფორმაცია გაყოფილი კატეგორიის მიხედვით რა ბილეთები გაიყიდა. იმის გათვალისწინებით ეს ინფორმაცია ჩვენ დღეს მივიღეთ ამას რამდენიმე დღეში უკვე დავამუშავებთ და შევისწავლეთ და მომავალ კვირაში გამოვაქვეყნებთ საზოგადოებაში ცნობილი გახდება სამდვილეში რა და როგორ ხდებოდა გავაკეთოთ. რა პასუხი მიიღეთ კულტურის სამინისტროსგან რომ მათ არ ქონდათ ეს ინფორმაცია, ანუ არგუმენტი რა იყო რა. დავიწყოთ იმით რომ საერთოდ ვერ მივიღეთ ჩვენ თავიდან პასუხი. სასამართლოზე რა არგუმენტები? სასამართლოზე ისინი საუბრობდნენ რომ მათ ისინი სასამართლოში სარჩელის წარდგენის შემდეგ მივიღეთ პირველი ნაწილი ინფორმაცია და ეს იყო აბსოლუტურად ამოვარდნილი კონტექსტიდან. საუბარი იყო მთლიანად ტიკეტის საშუალებით გაყიდულ ბილეთებზე მთელი პროცესის განმავლობაში და არა მარტო ჩეკინ ჯორჯიას ღონისძიებებზე. სადაზღვევო კომპანიები კი სავალდებულო დამზღვევ ცენტრს აფუძნებენ, რომლის ძირითადი ამოცანაც უცხოელ სახელმწიფოში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალების სავალდებულო დაზღვევის ერთიანი ელექტრონული ბაზის შექმნა და ადმინისტრირება. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი კოტე სულამანიძე განმარტავს, რომ კანონპროექტის მიხედვით ავტომფლობელთა მიერ სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევისათვის გადახდილი თანხები სავალდებულო დაზღვევის ცენტრში მოიყრის თავს, რომელიც არაკომერციული იურიდიული და ისო კითხვა რატომ იქმნება ეს ცენტრი და ხომ არ იქნებოდა უკეთესი რომ სადაზღვევო კომპანიებს შორის პოლისების გაყიდვისას კონკურენცია ყოფილიყო. ამასთან კანონპროექტი აღნიშნავს რომ სავალდებულო დაზღვევის ცენტრის ზარალს აუნაზღაურებს იმ დაზარალებულებსაც რომელთაც ზიანი მიადგათ დაუზღვეველი ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელებისგან. ჩვენი ამოცანა არის შევინარჩუნოთ ის მოქნილობა, რაც არსებობს საზღვრის კვეთის დროს, რათა არ შეექმნას საზღვრის კვეთის დროს უცხო ავტომობილებს პრობლემები დაზღვევის გამო. სწორედ ამ მიზნით შეიქმნება ცენტრი, რომელიც იქნება ერთიანი სისტემა, არ მოხდება სადაზღვევო კომპანიების 14-15 კომპანიის საზღვარზე დახვედრება, არ გამოიწვევს ეს დაბნეულობას, ბროკერების უამრავი ბროკერების არსებობას და უფრო გამარტივებულად, ესე ვთქვათ, დავარცხნილი პირობებით ლამაზად მოხდება მომსახურება უცხოეთ შემოსული ავტომობილების. რაც შეეხება ჯარიმების რაოდენობას, ჯარიმის რაოდენობა 100-დან 200 ლარამდეა და შესაბამისი ცვლილებები უნდა შევიდეს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში. კომიტეტზე განხილვისას უმრავლესობა მოიწონა კანონპროექტი განსხვავებით ოპოზიციის ნაწილისგან. მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის წევრი რომან გონცირიძე ავტომფლობელთა სავალდებულო დაზღვევის შემოღებას ტურისტების გაყლეფას უწოდებს, რადგან მეზობელი ქვეყნებიდან ვიზიტორები ხშირად შემოდიან მანქანებით და ეს მათთვის ზედმეტი ხარჯი იქნება. მის შეფასებას არ ეთანხმება თავად კოტე სულამანიძე და ის აღნიშნავს, რომ ეს კეთდება მოქალაქეების, მათ შორის ტურისტების უსაფრთხოებისათვის. ტურისტები პირიქით უნდა გრძნობდნენ თავს ანალოგიურად დაცულად, როგორც არიან თავის ქვეყანაში. ანუ თავიანთ ქვეყანაში ყველგან მოქმედებს მსგავსი ტიპის დაზღვევა. პირიქით ტურისტი არის ის პიროვნება, რომელიც ნერვიულობს მსგავსი ტიპის შემთხვევებში. თუ მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა, მან არ იცის ელემენტარულად როგორ მოიქცეს, მან არ იცის როგორი ურთიერთობა უნდა ჩამოაყალიბოს უკვე სხვა ქვეყნის მოქალაქესთან. სწორედ ეს არის მათი ინტერესებიდან გამომდინარე, ეს არ არის უწყუხილი. თანხა არ არის არანაირად მაღალი, არის აბსოლუტურად მისაღები ნებისმიერ ტურისტისთვის და ეს არის გადადგმული ნაბიჯი, რათა ცივილურად მოვაწესრიგოთ საგზაო შემთხვევები და არ მოხდეს პიროვნული ესე ვთქვათ გარჩევები. მე ტურისტი საქართველოსა დარწმუნებული ვარ, უცხო ქვეყნიდან შემოსული ელტონ ჯონის მოყვარულები არ შეეცილებიან ასევე ქართველებს ბილეთების შეძენაში. 17 სექტემბერს კი ლეგენდარული მომღერალი და მისი ბენდი კიდევ ერთ კონცერტს გამართავენ. ელტონ ჯონის კონცერტზე დასწრების მსურველთა დიდი რაოდენობის გამო სოლო და კომპანია Eastern Promotions-ი ქართველ მელომანებს კიდევ ერთ შანსს აძლევს ელტონ ჯონის კონცერტს არა მხოლოდ 16, არამედ 17 სექტემბერსაც დაესწრონ. ამ და სხვა ცნობილ ჰიტებს ბრიტანელი მუსიკოსის ელტონ ჯონისა და მისი ბენდის შესრულებით ქართველი მელომანები 16 და 17 სექტემბერს ბლექსი არენაზე მოისმენენ. 17 სექტემბერს დაგეგმილი კონცერტის ბილეთების გაყიდვა 30 ივნისს დილის 9 საათზე დაიწყება და ხელმისაწვდომი იქნება მხოლოდ სოლო მომხმარებლებისთვის. პირველი ივლისის 9 საათიდან კი ბილეთების შეძენის შესაძლებლობა ყველა მსურველს ექნება. არის უნიკალური შემთხვევა, რომ ამხელა დონის მსოფლიო ვარსკვლავი ატარებს ორ კონცერტს ზედიზედ. მოთხოვნა აღმოჩნდა იმაზე უფრო დიდი, ვიდრე ჩვენ წარმოვიდგენდით. შესაბამისად 16 სექტემბრის კონცერტი ბილეთები სადღაც 1 საათის განმავლობაში გაიყიდა და ჩვენ და Eastern Promotion-მა, ანუ სოლომ და Eastern Promotion-მა სამდღიანი დაუღალავი შრომის შედეგად მივაღწიეთ იმას, ეს მოლაპარაკები საკმაოდ რთული აღმოჩნდა და მივაღწიეთ იმას, რომ
17 სექტემბერს მეორე კონცერტი ჩატარდება ბლექსი არენაზე. ელტონ ჯონის კონცერტზე დასაწყება თითოეულ სოლო მომხმარებელს ერთჯერადად 6 ბილეთის შეძენის შესაძლებლობა აქვს. მათთვის ბილეთის ფასი 90 ლარიდან დაიწყება, ხოლო არასოლოს მომხმარებლები ბილეთს 150 ლარიდან შეიძენენ. 16 სექტემბრის ბილეთები სრულად გაყიდული არ არის. ხვალ 29 ივნის დილის 9 საათზე დარჩენილი ბილეთების პროცენტი, ანუ დაახლოებით 10-15%-ია დარჩენილი, დაიწყება გაყიდვა. 30 ივნის დილის 9 საათზე დავიწყებთ სოლო მომხმარებლისთვის გაყიდვას 17 სექტემბრის ელტონ ჯონის კონცერტის ბილეთებს, ხოლო 1 ივლისს დილის 9 საათზე დაიწყება დარჩენილი რაოდენობის ბილეთების გაყიდვა, როგორც სოლო მომხმარებლისთვის, ასევე არასოლოებისთვის. ბრიტანელი მუსიკოსი საქართველოს 2017 წლის ტურნეს ფარგლებში ეწვევა. ის ქართველი მსმენელის წინაშე შეასრულებს როგორც ცნობილ ჰიტებს, ასევე სიმღერებს ბოლო სტუდიური ალბომიდან. სოლოს მომხმარებელს და არა მარტო სოლოს მომხმარებელს, ჩვეულებრივი მუსიკის მოყვარულსაც საშუალება არ მიეცა, რომ შეეძინა ბილეთი. ჩვენ ავტომატურად იმ დღესვე დავიწყეთ ბანკთან ერთად, რა თქმა უნდა, შეთანხმებით მოლაპარაკება მის მენეჯმენტთან, რომ იქნებ ერთი კონცერტის დაგვემატებინა და იქნებ ეს მომხდარიყო მეორე დღესვე. საბედნიეროდ მინდა ვაცნო ჩვენს მუსიკის მოყვარულებს, რომ ეს მოლაპარაკება წარმატებით დაამთავრდა და 17 სექტემბერს ბლექსი არენაზე დაემატება კიდევ ერთი კონცერტი, რაც საშუალებას მიცემს ქართულ მუსიკის მოყვარულებს და ელტონ ჯონის თაყვანისმცემლებს იხილონ იგი უკვე მეორე დღესაც. ბრიტანელი მომღერალი 50 წლიანი მუსიკალური კარიერის განმავლობაში საქართველოს პირველად ეწვევა. 2 დღის განმავლობაში ბლექსი არენაზე ელტონ ჯონს და მის ბენდს დაახლოებით 20,000 ქართველი მელომანი მოусმენს. ეს იმას ნიშნავს, რომ ზუსტად 15 წუთია დღეს დაიწყო ბილეთების გაყიდვა და თუ კიდევ არის დარჩენილი და გაქვთ სურვილი კონცერტზე დასწრება, დარწმუნებულია, რომ დროს ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი ფასი აქვს ამ დროისათვის. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა კი ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა. ამჯერად ფონდი ქვეყანაში 2,1%-იან ეკონომიკური ზრდა ასეულდება, ნაცვლად 2,3%-ის. მსგავსი პროგნოზი აქვს ფონდს 2018 წლისთვისაც. IMF-ი პროგნოზის გაუარესების ერთ-ერთ მიზეზი თეთრი სახლის პოლიტიკას ასახელებს. რა გავლენა აქვს თეთრი სახლის პოლიტიკას ამერიკულ დოლარზე? ამასთან დაკავშირებით მოკლე მიმოხილვაც უნდა გაგაცნოთ. დოლარმა ბარდნა გააგრძელა და 8 თვიანი ანტირეკორდით დადო. ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ 4 შაბათს მას შემდეგ, რაც ამერიკის უძრავი ქონების სექტორის მონაცემები დაიდო, რასაც თავის მხრივ პოლიტიკური ეჭვების დაემატა, რეალტორთა ასოციაციამ განაცხადა, რომ სახლების გაყიდვებმა თითქმის 1%-ით იკლო გასულ თვეს, როცა პროგნოზით პირიქით იმდენივეს მატებას ელოდებოდნენ. დოლარი უკვე შესუსტებული იყო, მას შემდეგ, რაც სენატის რესპუბლიკელებმა გადადეს კენჭისყრა ტრამპის ადმინისტრაციის ჯანდაცვის ახალ კანონზე. ეს სამშაბათს მოხდა, გადადება კი პარტიის შიგნით წინააღმდეგობებმა გამოიწვია. ინვესტორები ეჭვობენ, რომ ადმინისტრაცია ვერ მოახერხებს გადასახადების შემცირებას და თავის მხრივ ფისკალური სტიმულირებისაკენ ნაბიჯების გადადგმას და უნივერსალური ჯანდაცვის ახალი კანონი მათთვის ერთგვარი ტესტი იქნება. ამასობაში გაძვირდა ევროც და სამშაბათს ევროპის ცენტრალური ბანკის ფორუმი იყო, სადაც ბანკის პრეზიდენტმა მარიო დრაგიმ განაცხადა, რომ ინფლაცია ევროზონაში დროებითი მოვლენაა და ბანკი ამ ფაქტის მიღმაც იყურება. განცხადებამ გაამყარა ვარაუდი, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი რაოდენობითი შემცირების პოლიტიკას გაატარებს. ასე ეწოდება მონეტარული პოლიტიკის ერთ-ერთ ფორმას, რომლის ფარგლებში ცენტრალური ბანკი ფინანსური აქტივების შესაძენად ახალ ფულს ელექტრონული ფორმით ქმნის. ამის მაგალითი კი სახელმწიფო ბონდებია. პროცესის მიზანია წაახალისოს კერძო სექტორი, დახარჯოს მეტი ეკონომიკაში და ინფლაცია სამიზნე ნიშნულზე დააბრუნოს. შედეგად 1 ევროს ფასი დოლარსა და 14 ცენტს უახლოვდება უკვე. ბრიტანული ვალუტის ფასიც ზრდისკენ არის, დოლარსა და 29.9 ცენტამდე. ეს ივნისის მერე ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. იაპონურ იენთან ერთად კი, რომელიც 112 ერთეულს აჭარბებს დოლარის შესაძენად, გაიზარდა ავსტრიული და ახალზელანდიური დოლარების ფასიც. დანაკარგი
კარგი განიცადა მხოლოდ კანადურმა დოლარმა, გასული კვირის ბოლოდან მოყოლებული კი, როგორც შოთა გვირჩევდა, კარგი დრო იყო ეთერიუმის შესაძენად, მათ შორის გუშინაც და გუშინ Facebook-ზე ერთ-ერთი მაყურებლისგან წერილიც მიუღია, რომელმაც ეს რჩევა გაითვალისწინა. რაც შეეხება უკვე კრიპტოვალუტების ფასს, გუშინელთან შედარებით ეთერიუმის ფასი $50 არის გაზრდილი, ანუ 21%-იანი მატება დააფიქსირა. გასულ კვირასთან შედარებით კი კვლავ 25%-ით დაბალია, თუმცა ზრდის ტენდენცია ნარჩუნდება. ეთერიუმთან ერთად ზრდისკენ არის ბიტკოინიც, რომელიც შედარებით მოკრძალებულად იმყარებს პოზიციებს დაახლოებით 6%-ით, ანუ $146-ით გაძვირდა ბიტკოინი და მისმა ფასმა $2500 გადააჭერბა. ორივე ვალუტა საბოლოოდ ზრდისკენ მიდის და ვნახოთ როგორ იქნება კვირის ბოლოსთვის მონაცემები, ამას პრინციპში კვირის დასაწყისიდან ველოდებით, ვნახოთ როგორ პოზიციებს შეინარჩუნებენ კრიპტოვალუტები. აი ასეთი ამბები გქონდა ამ დროისათვის, ეს ბიზნესი ახალების მეორე ბლოკის ნაწილი იყო და რა თქმა უნდა მიმოხილვა სავალუტო კურსთან დაკავშირებით. წინ გველოდება გრძელვადიანი ამიდის პროგნოზი და ამის პროგნოზის შემდეგ უკვე საინტერესო სტუმრებს უმასპინძლებთ. დიექტორის დამფუძნებელმა ლევან ხაბეიშვილმა თბილისში შექმნილ სოციალურ ფონდზე გაამახვილა ყურადღება. ამ კონტექსტში მან უფასო სასადილოების ბენეფიციართა ზრდაზე ისაუბრა და ბოლო წლების სტატისტიკა მოიყვანა. 2014 წელს თბილისის უფასო სასადილოებში რეგისტრირებული იყო 14000 ადამიანი, 2015 წელს 26000 ადამიანი, 2016 წელს 32000 ადამიანი და 2017 წელს ბენეფიციართა რაოდენობა 38000-მდეა გაზრდილი. ფაქტმეტრმა ამ განცხადების სიზუსტე გადაამოწმა და ტრადიციულად ზაზა აბაშიძე თავისი საავტორო რუბრიკით შეგვიძლია დავარქვათ FactCheck-თან ერთად ისაუბრებს ვერიკო სუხიაშვილთან, FactCheck-ის ანალიტიკოსთან და თავად ლევან ხაბეიშვილთან, სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ერთ-ერთ ლიდერთან, რომელმაც ეს ინფორმაცია გამოაქვეყნა პირველმა. მშვიდობის მივესალმებით ევამაყურებლებს. ვერიკო სუხიაშვილმა და FactCheck-მა გადაამოწმა მართლაც ლევან ხაბეიშვილის
განცხადება და რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი დააფიქსირა. ამის შესახებ შეგვიძლია თავად ვერიკოსგან გავიგოთ თუ რა ვითარება ამ მხრივ და პრინციპში რამდენიმე თავიდან ზოგადი აღწერილობით შეუძლია ვერიკოს დაიწყოს, რამდენი სასადილო არის, რამდენი ბენეფიციარია, რამდენ ადგილზე ფუნქციონირებს და ზოგადად რა ვითარება გვაქვს ამ ზოგადი ფონი როგორი არის ბოლო წლებში და დღეს მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მე ლევანთან გადავიდეთ შეგვიძლია. მოწვევისთვის ჩვენ მართლაც გავანალიზეთ თბილისში უფასო სასადილოების მდგომარეობა. აღმოჩნდა, რომ თბილისის 10 რაიონში სულ გვაქვს 63 უფასო სასადილო, სადაც ბენეფიციარებს დღეში ერთხელ შეუძლიათ სადილით სარგებლობა და ასევე მათი დღიური ულუფის ფასი ლარი და 18 თეთრია. ჩვენ ამ სასადილოებში შეუძლიათ ისარგებლოთ მხოლოდ იმ ბენეფიციარებმა, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები და მათი სარეიტინგო ქულა 200.000 არ აღემატება. არსებობს ასევე ძირითადი სიები და დამატებითი სიები. დამატებით სიებში რეგისტრაცია ხდება მას შემდეგ, რაც ძირითადი სია შევსებულია და დამატებით სიაში ბენეფიციართა რაოდენობა ძირითადი სიის რაოდენობის 5%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ჩვენ ლევანის განცხადებიდან გამომდინარე სტატისტიკაც გავაანალიზეთ და აღმოჩნდა, რომ უფასო სასადილოების დაფინანსებაც და ბენეფიციართა რაოდენობას ბოლო წლების განმავლობაში მზარდია. თუ 2013 წელს უფასო სასადილოები ფინანსდებოდა თქვა 8 მილიონი ნახევრი, დღეისთვის უკვე ეს თანხა 16 მილიონამდეა გაზრდილი და ბენეფიციართა რაოდენობაც 22.000-დან გაზრდილია 38.000. აი ეს ნაწილი საინტერესოა ლევან შენ კითხავ პირდაპირ 2013 წლიდან დღემდე ორჯერ არის გაზრდილი დაფინანსება ბენეფიციართა რაოდენობას იზრდება, თუმცა ქვეყანაში თუ ჩავხედავთ სტატისტიკას, სოციალური დაუცველების რაოდენობა კლებულობს. რანაირად ხდება, რომ ერთის მხრივ სოციალური დაუცველთა რაოდენობა კლებულობს და მეორეს მხრივ გვაქვს ისეთი შემთხვევა, რომ ამ სერვისით მოსარგებლე პირების რაოდენობა მნიშვნელოვნად იზრდება და შესაბამისად დაფინანსებაც. რასთან გვაქვს? იდეაში ხო არაბუნებრივია ეს რაღაც ერთის მხრივ ვისაც ჭირდება იმათი რაოდენობა ნაკლები იყოს და მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემოყურებელს. ხო, ფაქტია, რომ 267.000-დან ამბობენ, რომ გაჭირებულების რაოდენობა არის ჩამოსული დაახლოებით 167.000-მდე, რომ ფაქტობრივად შემცირებულია დაახლოებით 30-დან 40%-მდე, თუმცა სხვა მიმართულებით რაც ჩვენ ვსაუბრობთ, თბილისში გაზრდილია ფაქტობრივად 30-40%-ით უფრო მეტითაც ბენეფიციართა რაოდენობა, მაგრამ ეს ციფრები გვეუბნება, რომ რაღაც ისე კარგად არ არის. ასევე საუბრობთ იმაზე, რომ ლარი და 18-ად ხდება, ამ ადამიანების კვება ერთი საინტერესო დეტალი მინდა ვთქვა, რომელიც ლარი და 18 არის ფასი, რომელსაც ღებულობს კომპანია, შემდეგ ჩვენ თუ ამას მოვაკლებთ მოგების გადასახადს, ანუ დაახლოებით 99 თეთრი, 98 თეთრი რჩება კომპანიას ამვალდებულების შესასრულებლად, ამას შემდეგ თუ დაუმატებთ იჯარას, სადაც აქვს ასე შენობა აღებული, პლუს თანამშრომელთა რაოდენობა, დაახლოებით 4-5 თანამშრომელი მათი ხელფასი, პლუს კომუნალური გადასახადი, მით უმეტეს რომ იქ მაცივარი ყოველთვის ჩართული უნდა იყოს, ზაფხულში, ზამთარში, იმიტომ რომ 24 საათიან რეჟიმში ყოველდღიურად უწევთ ასე ვთქვათ საკვების მომზადება, შაბათი იქნება თუ კვირა, გამოდის რომ რეალურად საკვებისთვის რჩება დაახლოებით 50 თეთრი, რაც არის არანორმალური და იმ ბენეფიციარების საკვებად თავიდანვე, როდესაც ტენდერი ცხადდება, ჩვენ მიმართული გვაქვს ამ შემთხვევაშიც ექსპერტიზის დასკვნას ველოდებით, რომ ფაქტობრივად რეალურ საბაზრო ღირებულებასთან 3-ჯერ, 4-ჯერ აცდენილია ის ფასები, რაც რეალურად ჭირდება იმისთვის, რა ვალდებულებაც აქვს კომპანიას აღებული. ამიტომ თავშივე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ნებისმიერი სტატისტიკა ამას ამბობს, ნებისმიერი ფასდაწარმოება ამას ამბობს, რომ ეს ტენდერი ძირშივე არის კორუფციული და ახლა სხვა დეტალებზე რატომ არის კორუფციული, როგორ მოხდა რომ 3 წლიანი ხელშეკრულება მიიღეს კომპანიებმა, მე როგორ მოხდა რომ ეს კომპანიები უცებ აღმოჩნდა რომ ქართული ოცნების შემომწირველები არიან, ეს კიდევ დამატებით სხვა, ასე ვთქვათ, დეტალებია, ამასთან დაკავშირებით პროკურატურაში უკვე საქმეც არის აღძრული, ჩვენს მიერ მითითებულ, ასე ვთქვათ, დარღვევებთან დაკავშირებით და დასკვნებთან დაკავშირებით პროკურატურას მიუმართეთ და უკვე ფაქტობრივად მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ იძულებულები შეიქმნენ, რომ ამ საქმეზე გამოძიება დაეწყო, თუმცა სამწუხარო ჯერჯერობით მუხლი ეხება ანუ თაღლითობას და ან მხოლოდ კომპანიების მიმართულებით მიდიან, არა და აქ საკმაოდ სუყე, ასე ვთქვათ, დიდი სახელმწიფო მანქანაა ჩართული, იმიტომ რომ კომპანია, რომელიც ნაკის ვალდებულებას არ ასრულებს, ამისთვის არსებობს გამგეობები მუნიციპალიტეტები და საქალაქო სამსახური, რომელიც პერმანენტულად უნდა ამოწმებდეს იმას, რაც ამ შემთხვევაში შევამოწმეთ ჩვენ. ეს საინტერესო ნაწილია, ანუ მარტო კომპანიის კომპანიაზე ხო არ წყდება ეს ჯაჭვი, ასე ვთქვათ. მე ვნახე თქვენი აქციაც რამდენიმე ხნის წინ და მერიას თუ ქონდა რაიმე
გამოხმაურება ამ მიმართულებით, პრინციპში მერია არის, ხო, ის ორგანო, რომელიც თბილისში ამას კურირებს და მე შეგვიძლია ვერიკოსთანაც გადავიდეთ, FactCheck-მა ცადა, როგორც სტატიიდან გავიგეთ, მისვლა და ადგილზე დაკვირვება, თუმცა არ მიუშვეს იქამდე და სტატისტიკები, ციფრები ხო ყველაფერზე მეტყველს, მათ შორის ახლა რო ვთქვით შეუსაბამა, აი მაგალითად არსებობს 63 სასადილოში, როგორც 400 კაციანი და 350 კაციანი, ანუ უფრო სასადილო, ასევე გვაქვს მაგალითად დანში 1200 კაციანი სასადილოც, როგორც წარმოვიდგენიათ 1200 მოქალაქეს 4 საათში 10-დან 2 საათამდე, ანუ ძირითად სიას ვისაც ემსახურება, ასე ვთქვით, უფრო სასადილო, როგორც წარმოვიდგენიათ 4 საათში 1200 ბენეფიციარზე გაიცეს სერვისი, წარმოუდგენელია რამდენ დროში, ანუ ბენეფიციარი მიდის, იწონება თან ეს საკვები, რაც ასე ვთქვათ, დახარისხებული უნდა იყოს, უნდა აიწონოს, უნდა გაიცეს, ამას ყველაფერს დრო ჭირდება. წარმოუდგენელია, ფიზიკურად შეუძლებელია 4 საათში მოიმსახურო 1200, ну თუნდაც 800 ბენეფიციარს და 800 ბენეფიციარი ჩვეულებრივი ამბავია. საშუალო სტატისტიკას თუ ავიღებთ, სტატისტიკა გვეუბნება, რომ დაახლოებით 650-მდე ბენეფიციარია ყველა უფასოადილოში. იმიტომ რომ 39251 ბენეფიციარი იკვებება, პლუს დამატებით სიაში 6000-ზე მეტი ადამიანი, ну წარმოუდგენელად ციფრები თავად გვეუბნება იმას, ანუ მეტყველებს იმაზე, რაც ხდება და ერთი დეტალი მინდა კიდე დავამატო, რაზეც ციფრებთან დაკავშირებით ახლა ვსაუბრობ და რიცხვებზე ახლა ვლაპარაკობ. სოციალური დაუცველების რაოდენობა მცირდებაო, თქვით, ну ამას გეუბნება. აი ამაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2013 წელს იყო 298000 სოციალური დაუცველები და დღეისთვის 2017 წლის მაისში არის 172244 სოციალური დაუცველები, ანუ 100000-ზე მეტით მოიკლო პრინციპში ამ რიცხვმა, თუმცა არჩევნების წინ ეგეც აღსანიშნავია. არჩევნების წინ იზრდება. არა, 2015 წელს იყო 293 სოციალური დაუცველი და 2016 წელს 221000, ანუ არჩევნების წინაც მოიკლო, თუმცა მაინც მნიშვნელოვნად განსხვავებული არჩევნების დეტალი იმატებს ხოლმე და მე იკლოს FactCheck-ზე იყო ეს ინფორმაცია. კი, არა, ეს ესია არჩევნების წელიწადში 2016 წლის პირველი იანვრის მონაცემი რო დავადაროთ 2016 წლის ოქტომბრის მონაცემებს, ნახავთ რომ გაზრდილია. ანუ ტენდენცია ამ მიმართულებით და შემდეგ ისევე მიდის კლება, ხა ამას 2015 წელს ვერ მივაბოთ. აი 2016 წელს იანვარში იყო და შემდეგ ოქტომბერში. ერთი დეტალი მინდა ვთქვა, რომ აი სოციალური დაუცველი სამსახური ხომ არსებობს სოციალური სააგენტო, ესეთი ამ სააგენტოს ხელმძღვანელი ჩვენ ბოლო კვლევა რაც ჰქონდა, გადაადგილდება 94000 ლარად შეფასებული Audi A6-ით და მათ შორის პირადად დამიკავშირდა შემდეგ სოციალური სამსახურის PR სამსახურის წარმომადგენელი და მითხრა რომ მე გავავრცელებ სტარი ინფორმაცია და აი მინდა ეხლა სატელევიზიო ეთერში უპასუხოთ. სტარი ინფორმაციას ის გულისხმობდა რას? რომ თურმე მათ არ უყედიათ, ანუ მათ ხელისუფლების პირობებში არ არის ეს ნაკრები და არის 2012 წელს შეძენილი. ნებისმიერ შემთხვევაში პირდაპირ ვთქვათ, მე არ დავინტერესებული ვარ თა ვისი შეძენილი იყო. ფაქტია რომ დღეს 94000 ლარად შეძენილი ავტომობილით გადაადგილდება სოციააგენტოს ხელმძღვანელი, არა და ამ ავტომობილის გასხვისების შემთხვევაში ეს ავტომობილო გაგოსხვისები და ერთ წელს განმავლობაში შესაძლებელი იყო 170 ადამიანისთვის ის ასე ვთქვათ დახმარება მიეცათ, რომელიც არის 48 ლარიანი. ანუ ის რომ 2012 წელს ვიღაცამ არასწორად იყიდა და ნამდვილად ეხა სოციალურ სააგენტოს სამსახურის უფროსისთვის უხერხულია 80 აი ყველაზე გაჭირებული ადამიანების სამსახურის უფროსი დადის ყველაზე ძვირადღირებული ავტომობილი ცოტა რაღაცა ანომალიასთან გვაქვს საქმე. ნუ ეხა ის რომ არგუმენტი რაღაცა ჩაუდეს და მას შემდეგ აი რაკნას ეხა ამით დადის ცოტა არ იყოს და არალოგიკური და არასწორი. მანქანის ჩადება აი ამბავია, მაგრამ ვერიკო ის თქვენ ვიცი რომ ვიყავით მისული ადგილზე და ცადეთ გაცნობოდით სიტუაციას, რა დაგხვდათ და რამდენად რეალობა და რაიონში ვიყავით, ჩიტაიას ქუჩა ნომერ 14-ში ყოფილი საბჭოს ქუჩა, სადაც მდებარეობს უფასო სასადილო. ჩვენ წინასწარ ქონდა კომუნიკაცია ჯუღურეთის რაიონის სოციალური სამსახურის უფროსთან მედი აზარაშვილთან და ჩვენი ვიზიტი შეთანხმებული იყო, მაგრამ ადგილზე მისულებს დიასახლისმა ადგილზე სიტუაციის გაცნობის საშუალება არ მოგვცა. ჩვენი მისვლის შემდეგ რაღაც ცოტა უხერხული სიტუაცია შეიქმნა, ცოტა დაიბნენა, მოხდა გადარეკვა ვინმე რეზოსთან, როგორც სავარაუდოდ ეს არის კონტრაქტორი ფირმის ხელმძღვანელი, რომელსაც დირექტივა გასცა, რომ მე არ უნდა შევსულიყავი არც სამზარეულოში და არც ადგილზე არ უნდა გავცნობოდი სიტუაციას. როდესაც მე ვიკითხე, რომ რატომ არ გვაძლევენ, ეს არის საჯარო სივრცე, რომელიც ბიუჯეტიდან ფინანსდება და ასე ვთქვათ, ჩვენ ვართ ამ სასადილოების ერთგვარი დამფინანსებლები, მაგრამ ამაზეც მოგვცა პასუხი, რომ მას არ შეუძლია და არ აძლევენ იმის უფლებას, რომ მე ადგილზე სიტუაციას გავეცნო. როგორც ლევანმა აღნიშნა, მე ვიკითხე და ამ სასადილოში 800 ბენეფიციარი სარგებლობს მის მომსახურებით. ეხლა მე ცოტა ხანი დავყავი იქ სასადილოში და ჩემი ყოფნის დროს მხოლოდ 3 ადამიანი
იყო, ვერ ვიტყვი რომ 800 ადამიანის მომსახურებას როგორ შეძლებენ, თუმცა რაღაცა მაინც წარმოუდგენელია, იმიტომ რომ სულ 20 კვადრატული სიდიდის ოთახი იყო ალბათ დაახლოებით და 5 მაგიდით, სადაც ალბათ შეუძლებელია 800 ადამიანის მომსახურება, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 800 ადამიანი ადგილზე არ მიდის, ძირითადად ხდება საკვების გატანა, მაგრამ მაინც 200 და 300 ადამიანი მაინც უნდა მიდიოდეს ალბათ ყოველ დღე და აი ესეთი სიტუაცია დაგვხვდა, მოკლედ რაღაცა კარგად რო არ არის სასადილოებში ფაქტია. ეს სტატისტიკას ვიტყვი, საჯარო რეესტში 12000 ადამიანი ყოველდღიურად დღის განმავლობაში რომ მივიდეს, დაახლოებით 400 თანამშრომელი ემსახურება, რომ სწრაფი სერვისი გაცეს, ეხლა რამდენად სწრაფია, ვიცით რომ რაღაც კომფორტულია, ყველაზე სერვისის მიმართულებით საჯარო რეესტრი, იუსტიციის სახლები, ასე ვთქვათ, ძალიან ეფექტურია და ამ შემთხვევაში ჩვენ გვეუბნებიან, რომ 39251 ბენეფიციარს დაახლოებით 300 ადამიანი ერთი ფაჯრის პრინციპით, იმიტომ რომ ანუ საჯარო რეესტში ბევრი სივრცეა ბევრი შეიძლება მიხვიდე და აქ უფროს სადილოში მიდიხართ, მხოლოდ ერთი ასე ვთქვათ სივრცეა, საიდანაც საჭმელს გაცემენ. ამ 10 ადგილ წერტილი კი არის, სადაც შეიძლება რომ 800 ადამიანის სიტყვაზე აიღოს ერთი წერტილიდან გაცემენ. წარმოუდგენელია და ეს იმდენად ზედაპირზეა, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ საქმე ბოლომდე მივა და პროკურატურა ამ ასე ვთქვათ გამოძიებას ლოგიკურად დაასრულებს. იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. თუმცა ეს ყველაფერი ვერდიქტის გარეშე ვერდიქტის დასრულს კემიტერი შევაჯამოთ. რა იწვევს იმას, რომ ვერდიქტი არ არის, რა ინფორმაცია გაკლიათ, რომ როგორმე შედარება მაინც კეთდებოდეს, რამდენად მართალია ან ყოველია. ჩვენ როდესაც ამ განცხადებაზე დავიწყეთ მუშაობა, ვფიქრობდით, რომ მხოლოდ სტატისტიკურ მონაცემებს გავაანალიზებდით. მაგრამ კვლევის შედეგად უკვე ლევანმა და მისმა გუნდმა დაიწყო მონიტორინგი სასადილოების, ამიტომ ჩვენ ნამდვილად არ ვიქნებოდით მართალ, რომ მხოლოდ სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით შეგვეფასებინა განცხადება, ამიტომ გავითვალისწინეთ ის ურთიერთგამორიცხავი ფაქტები, რომელიც ამ სასადილოებთან დაკავშირებით არსებობს და ამის გამო არ გამოვიტანეთ ვერდიქტის გამოტანიდან ამ ეტაპზე თავი შევიკავეთ, თუმცა ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ. სტატისტიკის შემთხვევაშიც ლევანს ტენდენცია, რა თქმა უნდა, მზარდია, სასადილოების ბენეფიციართა რაოდენობა გაზრდილია, ამ საკითხში ნამდვილად ვეთანხმებით, თუმცა ლევანს სოციალური ფონის გავარესება მოყავს ამის საილუსტრაციოდ და ჩვენ ამაში როგორც სტატისტიკიდან დაყრდნობით აღმოჩნდა, რომ თბილისში სოციალური დაუცველთა რაოდენობა წლების განმავლობაში კლების ტენდენციით ხასიათდება. ამიტომ ცოტა ამ განცხადების ამ ნაწილში არ დავეთანხმებოდით და ალბათ რომ გამოგვეტანა სტატისტიკაზე დაყრდნობით ვერდიქტი იქნებოდა ნახევრად სიმართლე ან მეტწილად სიმართლე. ამ შემთხვევაში მეტი ინფორმირებულობაც არის დასკვნაში მითითებული ერთ-ერთი მარტო იმას ვერ გავითვალისწინებთ, რომ თქვა სიღარიბე არის გაზრდილი და ამიტომ გაიზარდა მიმართვიანობა, როგორც სტატისტიკიდან გამომდინარე აღმოჩნდა პირიქით სოციალურთან დაუცველთა რაოდენობა ბოლო 5 წლის შემდეგ ყველაზე ნაკლები გვაქვს 2017 წელს, მაგრამ ალბათ ინფორმირებულობა არის გაზრდილი და უფრო მეტი მიმართვიანობა ამ უფასო სასადილოებისადმი და ამან განაპირობა ბენეფიციართა რაოდენობის ზრდა. თუმცა ნახავთ, ალბათ გარკვეული კვლევის შედეგად იქნება შესაძლებელი, რომ კიდევ მეტი ინფორმაცია მივიღოთ და გავიგოთ ამ კითხვაზე პასუხი. ჩვენ ამ თემაზე მუშაობას გავაგრძელებთ ნამდვილად. იქნება მოვლინოს სიმართლე ამ საკითხის დავუბრუნდეთ. იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში გავიგებთ მათ პასუხსაც. მადლობა სტუმრობისათვის, მადლობა საინტერესო რუბრიკისათვის საზას. ჩვენ ახლა მოკლე კალენდრის კოლაჟზე უნდა გავიდეთ. კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი, რით არის გამორჩეული დღევანდელი დღე ისტორიაში, რა მნიშვნელოვანი თარიღებია აკავშირებს 29 ივნის წარსულთან და დაგიბრუნდებით კიდევ ერთი სტუმრით. 1900 წლის 29 ივნის დაიბადა ცნობილი ფრანგი მწერალი და მფრინავი ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი. ნიუ-იორკში ცხოვრებისას დაწერა თავისი ყველაზე ცნობილი ნაწარმოები პატარა უფლისწული. 1944 წლის 31 ივლისს კუნძულ სარდინიაზე გაფრინდა სადაზვერვო მისიით, საიდანაც აღარ დაბრუნებულა. დიდი ხნის მანძილზე სენტ-ეგზიუპერის დაღუპვის შესახებ არანაირი ცნობები არ არსებობდა. მხოლოდ 1998 წელს მარსელთან ახლოს ზღვაში ერთ-ერთმა მეთევზე მიპოვა სამაჯური, რომელზეც შემდეგი წარწერა იყო ანტოინე კონსუელო, ასე ერქვა ანტუანის ცოლს. 2012 წლის 29 ივნის იუნესკომ პალესტინის სახელმწიფოს ტერიტორიაზე მდებარე მაცხოვრის შობის ტაძარს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ტაძარი იმ გამოქვაბულზეა აშენებული, სადაც იესო ქრისტე დაიბადა. ეს ტაძარი უძველესია მათ შორის, რომელიც დღემდე ფუნქციონირებს წმინდა მიწაზე. მისი მნიშვნელოვანი ნაწილი ჯერ კიდევ მეოთხე საუკუნეშია აგებული. მაცხოვრის შობის ტაძარი იერუსალიმის მართლმადიდებელ საპატრიარქოს ეკუთვნის, თუმცა ტაძარში თავისი უფლებების სომხურ და კათოლიკურ ეკლესიებსაც გააჩნიათ. ამ ტაძარს სწორედ 3 ეკლესია მართავს და საუკუნეებში
საქმიანობის განმავლობაში ჩამოყალიბდა შესაბამისი იერარქიაც, რაც ხაზგასმულია პრაქტიკულად ყველა დეტალში, მაგალითად, ტაძრის ყველაზე წმინდა ნაწილი, მოვერცხლილი ვარსკვლავით მონიშნული მაცხოვრის შობის ადგილი განათებულია 15 კანდელით. აქედან 6 ეკუთვნის მართლმადიდებელ ეკლესიას, 5 სომხურს, ხოლო 4 კათოლიკურს. 21 ივნისიდან ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ახალი თავმჯდომარე ყავს. გიორგის ვიადაძე ეკონომიკის მინისტრმა წარადგინა. ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის კურსდამთავრებულს გავლილი აქვს კავკასიის უნივერსიტეტის სისხლის სამართლის მაგისტრატურა, ლიტვის მიკოლას რომერის და ბრიტანეთის მიდლსექს უნივერსიტეტის სამაგისტრო პროგრამები. მის ბიოგრაფიაში ბევრ საინტერესო პუნქტს შევხვდებით სამუშაო გამოცდილებიდან, ბოლო გაჩერება 2012-17 წლებში საქართველოს მცირე და საშუალო საწარმოთა ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოსტი იყო. სამომავლო გეგმებზე და სააგენტოს განვითარების შემდეგ ეტაპზე გიორგის ვიადაძე საქმიანი დილაში ისაუბრებს. ახლა წარმოგიდგენთ მას. გამარჯობა. პირველი კითხვები და დაგისვათ, რა დაგხვდათ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში და რის ტრანსფორმაციას აპირებთ? დიდი მადლობა მოწვევისთვის და ასეთი საინტერესო შეკითხვისთვის. ხშირად მე სამწუხაროდ პოლიტიკაში ვერ ვერკვევი, მაგრამ მინდა მოგახსენოთ, რომ ამ ხელისუფლების პირობებში შეიქმნა ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო. საქართველოს დღევანდელი პრემიერ-მინისტრი მაშინ ეკონომიკის მინისტრი გახდათ. მისი ბრძანებით არის ეს სააგენტო შექმნილი. სააგენტოს სადამფუძნებლო დოკუმენტების და განაწესი და დებულებები ცხადია, პირველი დოკუმენტები იყო, რასაც მე გავეცანი და ასევე ის გუნდი, რომელიც იქ დამხვდა. მინდა მოგახსენოთ, რომ კერძო სექტორიდან სახელმწიფო ორგანიზაციაში გადასვლა ძალიან რთული პროცესია, მოგეხსენებათ, და მაგრამ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე იოლია იმ სახელმწიფო სტრუქტურებიდან, რომელშიც შეიძლება ადამიანმა კერძო სექტორიდან გადაინაცვლოს. ჩვენ, როდესაც გავიცანით თანამშრომლები ბატონი ministris მოადგილის წარდგინებით, ჩვენ დავსხედით და დავიწყეთ საუბარი ძალიან შედეგზე ორიენტირებული გეგმების დასახვისთვის. მინდა გითხრათ, რომ კერძო სექტორში მუშაობისას მეგონა, რომ სახელმწიფო სამსახურებში დასაქმებული ადამიანები ბევრად ჩამორჩებოდნენ კერძო სექტორში დასაქმებულებს ბრძანების, დავალების, მითითების, რჩევის, თხოვნის, მიღების, ანალიზისა და შესრულების ასპექტში. აღმოჩნდა სრულიად საპირისპიროდ ის საკითხი, რაც კერძო სექტორში თანამშრომლებს აქვთ, რომ ძალიან ხშირად ყოველ განსხვავებულ დავალებაზე შესაძლებელია მათგან ნაცვლად იმისა, რომ მზაობა იყოს შესრულების, არის პრეტენზიები, აი მუდმივად ბონუსზე აპელირება და ასე შემდეგ. სახელმწიფო სამსახურში, კერძოდ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოში იდეის გარშემო შეკრებილი გუნდი ვნახე, რომლებსაც ნათქვამი არ აქვს. ალბათ ტექნოლოგიური სფეროს სპეციფიკა უფროა. მე ბედნიერი ვარ, რომ ამ ორგანიზაციაში მოვხდი. მე საჯარო კერძოს და შეიძლება მე სხვა საჯარო სამსახურში მუშაობის გამოცდილება არ მაქვს, მაგრამ რაც ვნახე ტექნოლოგიებისა და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოში თანამშრომლების მიმართ მხოლოდ პატივისცემას იმსახურებს. ცხადია, არსებობს საკითხები და გეგმები, რომლებიც გარკვეულ ცვლილებას განიცდის ჩემი ხელმძღვანელობის პირობებში და ეს ბუნებრივია, მაგრამ ეს იქნება მაქსიმალურად უმტკივნეულო და მაქსიმალურად შედეგზე ორიენტირებული. არის საკითხები, ან სიახლეები, რომლის დანერგვაც გინდათ, აი მას შემდეგ რაც შეისწავლეთ იქ სიტუაცია, ალბათ თავიდან გაიაზრეთ, ისიც ნიშანდობლივია, რომ ესე იგი ტექნოლოგიური სფეროს სააგენტოა და ჰუმანიტარი ხელმძღვანელობთ, ანუ თქვენ აბსოლუტურად სხვა ხედვა გექნებათ ალბათ იქ მიმდინარე პროცესებზე. რა არის ის რა სიახლის დანერგვის აუცილებლობაც დაინახეთ? რაც შეეხება ჰუმანიტარობას, მოგახსენებთ, რომ 2009 წლიდან 8 წლიდან ფაქტობრივად კომუნიკაციების სფეროში არის ჩემი დიახ, თუმცა დღეს უკვე აღარ მაქვს ამ ორგანიზაციაზე საუბრის უფლება, რადგან საჯარო მოხელე ვარ, მაგრამ ტელეკომუნიკაციები და ტექნოლოგიური სფერო ჩემთვის ძალიან ახლოს არის. ჰუმანიტარობა დამეხმარა იმაში, რომ სწორად ჩამოვაყალიბო ჩემი აზრი და ხედვა, გავიგო ადამიანების, რომლებიც იქ
არიან და ხელმძღვანელების, რომლებმაც ძალიან ცხადი დავალება მომცეს, დავალება გახლავთ ის, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ, კერძოდ 2020 წლისთვის, ეს არის ჩვენთვის აღებული გეგმა, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო მაქსიმალურად იყოს მზად თავად შეინახოს საკუთარი თავი და მოხდეს პროექტების კომერციალიზაცია. შეიძლება თუ არის გავთვალოთ, რომ ეს არის უკვე ის თემა, რაზეც თქვენ და ფედერალური მთავრობა შეთანხმებული ხართ და ამ გზით ივლით 2020 თავარი სამიზნე. თავარი დავალება ჩემს მიმართ მინისტრმა გააცხადა ჩემი წარდგენისას არის ჯიტას კომერციალიზაცია. როგორ აგზებით მოხდება ეს ბოდიში? ანუ თქვენ აპირებთ ხარჯების შეკვეცს ორი გზა, ხო? ერთი არის ხარჯების შეკვეცა და ბენჩმარკის ასე მიღწევა და მეორე ესეთი უხეში კომერციალიზაცია, აი კომერციული თვალით შეხედვა ყველა პროექტის, რასაც ტექნოლოგიების სააგენტო აკეთებს. რა გზას აირჩევთ? მოგახსენებთ. პირველ რიგში თქვენს წინა შეკითხვას რომ დაუბრუნდე, იმიტომ რომ შემდეგი შეკითხვა იმის გაგრძელებაა. როდესაც ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოში გავეცანი პროექტებს, აღმოვაჩინე, რომ რამდენი რამე ყოფილა, რაც უბრალოდ არ ვიცოდი. მე არ ვიცოდი, ალბათ მე ვერ გამონახე სათანადო დრო ამ ყველაფრის გასაცნობად. მინდა გითხრათ, რომ ჩემი მიზანია აი 0-დან მილიონამდე ესეთი პროექტის განხორციელება, რაც გულისხმობს, თუ კი ადამიანს აქვს მხოლოდ იდეა, კარგი იდეა და მას სჭირდება დახმარება, რომ ეს იდეა აქციოს პროტოტიპად, ანუ ბიზნეს გეგმა შექმნას, კვლევა ჩაატაროს, პროტოტიპის შექმნას. ამისათვის გვაქვს 5,000 ლარიანი მცირე საგრანტო პროგრამა. ანუ ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც რა თქმა უნდა ინოვაციასთან დაკავშირებული, ტექნოლოგიასთან დაკავშირებული, მჭიდროდ დაკავშირებული და არა რაღაცა ხელოვნურად დაკავშირებული იდეა აქვს, მას ჩვენ ვეხმარებით, შევქმნით გუნდი, რომელიც ყოველ 4 შაბათს ხვდება ამგვარი განაცხადის წარმოდგენ პოტენციურ ბენეფიციარებს, უშუალოდ ხვდები მეც მათ, იმიტომ რომ მინდა პირადად გავიგო, მოკლე 5 წუთიანი, 10 წუთიანი შეხვედრა. თქვენთან პიჩავენ იდეებს? დიახ, და იმ ადამიანებთან, ჩვენი გუნდის იმ წევრებთან, ვისაც სამი რამ ესმის ძალიან კარგად. პირველი, რომ ინოვაციები არის ის ხერხემალი, რაზეც უნდა დადგეს ქვეყნის განვითარება, სხვა შემთხვევაში იმგვარად ლიმიტირებულ ქვეყანას ტერიტორიებით, ფინანსებით და ბევრი სხვა რამით ოკუპაციის პირობებში ძალიან რთულია განვითარებაზე სხვა ხერხემალს დაეყრდნო ადამიანი თუ არა ინოვაციებსა და ტექნოლოგიებს თანამედროვე მსოფლიოში. მეორე გახლავთ ის, რომ კონფიდენციალობა, რასაც იდეების ავტორები პირველ რიგში აღნიშნავენ და ბრძანებენ, რომ მხოლოდ იმ ადამიანებს გაუზიარებენ იდეებს, ვისაც აქვს გააზრებული პასუხისმგებლობა კონფიდენციალობის დარღვევის და ამ იდეის გავრცელების. ამიტომ ჩვენგან იდეების გავრცელება ცხადია არ მოხდება და ამას განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ და მესამე, ყოველი იდეა უნდა იყოს თავსებადი ერთიან ხედვასთან. ადამიანს შესაძლებელია კარგი იდეა ჰქონდეს მისი გადმოსახედიდან ლოკალურად საკუთარ ოჯახში და ჩვენ ამას ყოველთვის მივესალმებით, მაგრამ დაფინანსებისას ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ საჯარო ინტერესი, ვინაიდან ეს გახლავთ საჯარო ბიუჯეტი, საჯარო თანხა და შესაბამისად მისი გაცემა მოხდება მხოლოდ საჯარო ინტერესის გათვალისწინებით. კითხვის მეორე ნაწილზე რო გადავიდე, ჩვენთან რას დასვა, იმიტომ რომ დროში ვართ შეზღუდულები, წყარო რა იქნება? ანუ ერთის მხრივ კარგია თქვენ ბიზნეს გადაცემაში იმყოფებით, სადაც მრავალჯერ ყოფილხართ როგორც აქტიური ბიზნესმენი. თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ მოხარულები ვართ, ცხადია რომ ბიუჯეტი იზოგება და დაიზოგება იმედია 2020 წლისთვის, მაგრამ რაღა ტექნოლოგიების და ინოვაციების ხარჯზე, ხო, ესეც შეიძლება ითქვას. ყოველ შემთხვევაში რა იქნება წყარო ამ ყველაფრისა? ანუ მეორე შეკითხვა მდგომარეობდა შემდეგში, რომ როგორ უნდა მოხდეს კომერციალიზაცია ხარჯების შემცირებით თუ უხეშჩარევით. მოგახსენებთ, რომ ჩვენ ვფიქრობთ, ხარჯების შემცირება სჭირდება ხარჯების შემცირება უკიდურესი აუცილებლობა არის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ მოგვიწევს, იმიტომ რომ არ ვფიქრობ უკონტროლო ხარჯო გქონდეს ან არამიზნობრივი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოში. ამ საკითხს განსაკუთრებულად დეტალურად შევისწავლი უახლოესი 2 თვის მანძილზე. პირადად ეს არის პირველი რიგის ინტერესი, რომ ყველა ხარჯი იყოს ისეთი, რაზეც მე პასუხს ვაგებ. მაგალითად, პირველ დოკუმენტს რის შესყიდვასაც ხელი მოვაწერე იყო, თქვათ, კარტრიჯების შეძენის დოკუმენტი. პირადად ვნახე, შევამოწმე როგორც Amazon-ზე, ისე eBay-ზე, ისე ჩინურ საიტებზე, რა ჯდებოდა ეს კონკრეტული კარტრიჯი და პირადად დავწმუნდი, რომ შემოთავაზებული ფასდაკვოტირების
გათვალისწინებით იყო საუკეთესო შესაძლებლობათა შორის. ამიტომ ყველა ხარჯზე, რომელსაც მე ხელს მოვაწერ, შემეძლება ნებისმიერ დროს პასუხი გავცე. დავაკონკრეტებ შემოსავალი საიდან უნდა მივიღოთ. ჩვენ გვაქვს სამი მიმართულება, საიდანაც შემოსავლის მიღება შეიძლება. პირველი გახლავთ ის, რომ ვამუშავებთ კონცეფციას ბიზნეს ჰაუსების, ანუ ბიზნესთან დაკავშირებული მომსახურებები, რომ იყოს მიწოდებული ერთ ფანჯრის პრინციპით და ეს განხორციელდეს ჯიტას კოლგის ქვეშ, ეს იქნება ძირითადი წყარო, მუდმივი წყარო შემოსავლისა. მეორე საკითხი გახლავთ ჩვენს ორგანიზაციაში არსებული და დაკავშირებული პირები ჩვენ ორგანიზაციასთან, რომლებსაც შეუძლიათ გარკვეული პროდუქტების და სერვისების შექმნა კომერციული თუ საჯარო ორგანიზაციებისათვის და ამასაც თავისი ფასი ექნება. უშუალო სტაფზე საუბრობ. სტაფი და ასევე ჩვენს მიერ დატრენინგებული თანამშრომლები და დატრენინგებული პიროვნებები, სტარტაპერები, რომლებსაც შევაქმნევინებთ იმ ტიპის პროდუქტებს ჩვენი დახმარებით ფინანსური დაკვეთით. დაკვეთით ჩვენ გვაქვს ორი მხარე ამ შემთხვევაში. ერთი ადამიანი მოდის და ამბობს, რომ მე მინდა აი ამ იდეის განხორციელება და ჩვენ ვაანალიზებთ ეს იდეა იქნება თუ არა გაყიდვადი საჯარო და კერძო სექტორში და ამას განსაკუთრებით ხელს შეუწყობ და მეორე მაგალითად ერთ-ერთმა კომუნალურმა ორგანიზაციამ, ანუ ვინც კომუნალურ მომსახურებას ეწევა, ჩვენთან რამოდენიმე დღის წინათ ჩაატარა ჰაკათონი თავის კონკრეტული ინტერესების გათვალისწინებით. მას ჰქონდა კონკრეტული პრობლემა და სტუდენტებმა წარმოადგინეს პროექტები, რომლებიც ტექნოპარკის ინოვაციებისა და ტექნოლოგიების ცენტრის ფაბლაბში იყო პროტოტიპირებული და მათ კონკრეტული შედეგი დაუდეს. აი ის დიდი პრობლემა, რომელსაც შეიძლება მილიონები დააკარგინოს კონკრეტულ იურიდიულ პირს, ორგანიზაციას, გადაწყვიტეს ინოვაციური გზით რამოდენიმე ალტერნატივა შესთავაზეს. ანუ ეს არის მეორე, რომ შედეგზე, პრობლემაზე ორიენტირებული ჰაკათონების და იდეების წარმოდგენა და პროექტების წარმოდგენა განახორციელოთ და მესამე გახლავთ ის, რომ როდესაც კონკრეტული მზა სერვისები, რასაც ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო დღესდღეობით ეკონომიკის მინისტრის დადგენილებით უწევს რეალიზაციას. ეს არის მაგალითად შეხვედრების ოთახის გაქირავება, ფაბლაბზე არსებობს დადგენილი ტარიფები და შეუძლია ადამიანს ონლაინშიც გააკეთოს დაჯავშება. ამიტომ შემოსავლის წყარო ფიქრობ ცხადი. თუმცა ეს ბიზნეს ჰაუსი მინდა უფრო ღრმად განმარტოთ, იმიტომ რომ მაყურებლისთვის გასაგები გახდეს, მეც ბუნდოვანი წარმოდგენა შევექმნა. და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ტექნოპარკის მიმართ ისმის ხოლმე პრეტენზიები, ძირითადად იმას ამბობენ, რომ აი სად არის დავაფინანსეთ ბევრი სტარტაპი და სად არის იმათ ეგრეთ წოდებული returns, ანუ რომელი გახდა წარმატება, რომელმა მიაღწია რამეს, რომელმა გააკეთა მონეტარიზაცია და რომელმა დაუბრუნა სახელმწიფოს ფული, რომელიც სახელმწიფო მას სესხად მისცა პრინციპში. და მეორე არის, რომ თქვენ რაც თქვით ამ საჯარო სექტორზე, ანუ ესე იგი სტარტაპებს აფინანსებენ როგორც ესე ვენჩურული კაპიტალის ფირმები, ანუ ეს მაღალ რისკიანი ფონდები, ანუ რომელიც ამ თქვათ ძალიან სკრუპულოზურად მუშაობენ, რომ არჩიონ ასე ვთქვათ პოტენციალის მქონე სტარტაპები და მიუხედავად ამისა 80%-მდე სტარტაპი უბრალოდ არაფერს ვერ შვება და 20%-ის ხარჯზე არსებობენ ეს ვენჩურული კაპიტალის ფონდები. ეს პროპორცია ჩვენ შემთხვევაში როგორ არის, ხო გავიდა საკმარისი დრო და შეგვიძლია უკვე დავაკვირდეთ შედეგებს. რამდენმა სტარტაპმა გააკეთა მონეტარიზება და გაამართლა ის იმედები, რომელიც მათზე დაამყარეთ. ძალიან ლოგიკური კითხვა. ჩვენ მომდევნო თვეში ჩანიშნული გვაქვს კონკრეტულ სტარტაპებთან, ჩვენს მიერ დაფინანსებულ ბენეფიციარებთან, სტარტაპერებთან შეხვედრა და დეტალურ რეპორტს შემდეგ წარმოგიდგენთ. ახლა მოგახსენებთ, რომ დღესდღეობით მე ვიცი მხოლოდ 2 სტარტაპერი, რომელმაც წილის სრულად გამოსყიდვის ინიციატივით მოგწერა და ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება უახლოეს დღეებში ამ წილის გამოსყიდვაზე. მე მათ გარეშე ალბათ არ დავასახელებ, იმიტომ რომ მათგან ნებართვა მჭირდება და შეიძლება ეს არ იყოს, თუმცა მაგალითად გუშინ იყო ერთ-ერთი სტარტაპერი, რომელმაც წილების გადანაწილება მოითხოვა, მას ყავდა ამერიკული იურიდიული პირი მეწილედ და ქართველმა პირებმა გადაწყვიტეს, რომ აი ეს ამერიკული კომპანიის წილის მათ სტარტაპში
შეამცირონ და მათგან გამოისყიდონ წილი და უფრო მეტად გაიზარდოს თვითონ სტარტაპერების იდეის ავტორების თანამონაწილეობა. ასე რომ ცხადია აბსოლუტურად სწორი შეკითხვა არის და მე ვფიქრობ, რომ თვეში ერთხელ ჯიტას ექნება კონკრეტული რეპორტინგი, აი ამ ჩაშლილი ძალიან საქმიანი და ძალიან კონკრეტული რეპორტინგი იმისა, თუ როგორ ხორციელდება ჯიტას საქმიანობა, როგორ ხორციელდება დაფინანსებული სტარტაპერების საქმიანობა, მათ დაიწყეს თუ არა კომერციალიზაცია, შექმნეს თუ არა უკვე პროდუქტი, გავიდნენ თუ არა გაყიდვებზე და როდის ხდება დაბრუნება ინვესტიციისა, რაც ამ მიმართულებით შევიდა და ბოლოს 20%-იან რეიტზე რომ ისაუბრეთ, მე ძალიან ბედნიერი ვიქნებ. მე ძალიან კარგად მესმის, რომ როგორც წესი სტარტაპერების დაფინანსების საშუალო რეიტი 10%-ს არ აღემატება განვითარებულ სამყაროში, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვიქნები, რომ ჩვენ მინიმუმ 1/3 მაინც გქონდეს წარმატებული სტარტაპერები იმათგან, რომლებიც დავაფინანსებთ. და ბოლო კითხვას დაგისვათ ჩვენგან 2020 წელი აიღეთ თქვენ საკოორდინაციოდ უკვე იმ შემთხვევაში, რაც სახელმწიფოსგან სრულად იქნება დაფინანსების ნაწილი ჩახსნილი. სწორედ ამ თანამონაწილეობის შემთხვევაში თუ კი გრძელვადიანად იქნება, მაგრამ თუ ვერ მოხდება თანხის დაბრუნება იმ სტარტაპერების მხრიდან, რომლებიც ამ დრომდე დაფინანსდნენ, გაწყვეტ სახელმწიფო ურთიერთობას თუ ეს ვალი იქნება და რა ფორმით გაგრძელდება, გარდამავალი პერიოდი არსებობს, რა ეტაპი იქნება 2020 წლიდან უკვე. სტარტაპერებსა და სახელმწიფოს შორის მათ სტარტაპერებთან სახელმწიფოს აქვს გაფორმებული ხელშეკრულება, ანუ ჩვენ და სააგენტოს გარეთ გაგრძელდება უკვე? არ გაგრძელდება. სააგენტოსა და სტარტაპერებს შორის, ბენეფიციარებს შორის გაფორმებული ხელშეკრულება გულისხმობს შემდეგს. მაღალ ტექნოლოგიურ კომპონენტში მოგეხსენებათ, სტარტაპი ორი კომპონენტისგან შედგება. ერთი არის მაღალ ტექნოლოგიური, რომელსაც ჩვენ უზრუნველყოფთ, მეორე არის ინოვაციური კომპონენტი, რომელსაც საპარტნიორო ფონდის დაფინანსებული შპს სტარტაპ საქართველოს უზრუნველყოფს. ჩვენ ნაწილზე მოგახსენებთ, რომ ესე იგი ჩვენი გაფორმებული ხელშეკრულება გულისხმობს შემდეგს, მაქსიმუმ 100,000 ლარი არის ჩადებული თანხა სტარტაპერებში, მაღალ ტექნოლოგიურ სტარტაპ პროექტებში, რომლის საპირწონედაც ჩვენ გვაქვს 5%-იანი წილი კომპანიაში. რაც უნდა გამოისყიდონ 5-7 წლის განმავლობაში მაქსიმუმ და მინიმუმ უნდა გამოისყიდონ იმ ფასად, რამდენი ინვესტიციაც მათ მიიღეს, ანუ 100,000 ლარად. თუ გამოსყიდვის დროს კომპანიის ღირებულება იქნება პირობითად 10 მილიონი, ჩვენ დაგვიბრუნებენ არა მხოლოდ 100,000, არამედ რაც ეღირება იმ მომენტში იმის 5%-ს. არანაკლებ 100,000 ლარისა. ხელშეკრულების მიხედვით სახელმწიფოს მიერ რისკი დაბრუნების შემთხვევაში არის ნულის ტოლი. თავარია რომ სტარტაპმა მოახერხოს და გახდეს წარმატებული. გიორგი ზვიადაძე, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე, სტუმრობდა დღეს დილიდან. მე მადლობელი ვარ, რომ 21-შიც მისი წარდგენისას ჰქონდა საშუალება, რომ ექსკლუზიურად წარგვედგინა გიორგი სრულად ახალ ამპლუაში. მე მას წარმატებას ვუსურვებ საჯარო სექტორში, საკმაოდ რთულ ლაბირინთებში და წარმატებას ვუსურვებ ჯიტას, რომელიც მიმაჩნია ამ ხელისუფლების ერთ-ერთ გამორჩეულ პროექტად. კარგი, ჩვენ ახლა უნდა გავიდეთ პაუზაზე, მე როგორც ხვდები და შემდგომ უკვე ძალიან საინტერესო სტუმარი ეყოლება ანა ლაპიაშვილს. 28 წლის ქართულ მეღვინეს უმასპინძლებთ სრულიად უნიკალური პროდუქტით, რაში მდგომარეობს ეს ყველაფერი სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილაში. დარჩით TV Pirveli-ზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. გადაცემის ამ ნაწილში 28 წლის ქართულ მეღვინეს მასპინძლობთ, რომელმაც საკუთარ ვენახში მოყვანილი ღვინო ბრენდად აქცია. მცირე მეწარმეს ვენახი ოკუპაციის ხაზთან შიდა ქართლში გორის რაიონის სოფელ არბოში აქვს გაშენებული. ამბობს, რომ ცხელწერტილთან სიახლოვის გამო სოფლის მეურნეობისადმი ინტერესმა კიდევ უფრო იკლო, რასაც ვენახებით შეეწირა სოფელში. ვაზი თითქმის ყველა მათ შეხა და ამ სოფლის მიმართ ინტერესი დაიკარგა. საოჯახო ბიზნესის და დარგში არსებული პრობლემების შესახებ არბოს მარნის თანადამფუძნებელს ჭიომაის პროცესს მასპინძლობთ, მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ ხარ დილიდან ჩვენთან ერთად. სიმართლე გითხრა, შენ შესახებ როცა გავიგე, რომ ღვინოს ასხამდი, უფრო მეგონა რომ შიოს მარანი იქნებოდა, მაგრამ სოფლის სახელი აგირჩევია. თან თანადამფუძნებელი, ვისთან ერთად აკეთებ ამ ბიზნესს და რატომ შეარჩიე ეს სახელი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. შიოს მარანი მოფიქრებული იდეა იყო, რა თქმა უნდა, თავიდანვე და უბრალოდ პრინციპში მოფიქრებაც აღარ ჭირდებოდა, თუმცა აღმოაჩინეთ რაღაც მომენტში, რომ ფირმას კახეთში დარეგისტრირებული ქონდა ეს სახელი, დაამასტრეს ასე ვთქვათ და ამიტომ ავირჩიეთ ჩვენი სოფლის სახელი არბოს მარანი
თან ვიფიქრეთ, რომ ეს პოპულარიზაციას გაუწევს ჩვენ მხარეს და რეგიონს. ავირჩიეთ მრავლობითი ლაპარაკობ და თანადამფუძნებელი ხან, ვინ არიან შენთან ერთად ამ ბიზნესში? ამ ბიზნესში მეხმარება, ეს არის საოჯახო ბიზნესი, მამა ჩემი მეხმარება უფრო ვენახის მოვლის კუთხით და ჩემი ძმა აგვარებს ორგანიზაციულ საკითხებს, საგადასახადო და ასე შემდეგ. ჩვენ რეკლამის დროს მცირე გასაუბრებისას მითხარი, რომ 2 წელია რაც ღვინოს ასხამთ. საერთოდ საიდან გაჩნდა იდეა, იმიტომ რომ რადგან საოჯახო ბიზნესია დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჩვეულებრივი ქართული წესის მსგავსი იყო, როცა ვენახი აქ ოჯახს ღვინოს ასხამს და ქვევრით ინახავს და ასე შემდეგ. რატო გადაწყვეტე, რომ ბრენდად გექცია ბიზნესი ღვინო, რომელიც ბიზნესი საერთოდ არ იყო ჩანაფიქრში, ოდესაც გააშენეს დარწმუნებულად? ჩემი დიდი პაპიდან მოყოლებული, ესე ვთქვათ, ჩემი ოჯახი აყენებდა ღვინოს და ითვლებოდა, რომ საკმაოდ კარგ ღვინოსაც აყენებდა. თუმცა რაღაც მომენტში დადგა ის დრო, როცა ეს ღვინო უნდა გაგვეყიდა და აღმოჩნდა, რომ ურძენი, რომელიც ღიდა ლარნახევარი და რომელიც 1 ლიტრისთვის საჭირო იყო 2 კილოგრამი, ანუ 3 ლარის ურძენი, ამ 3 ლარიდან დამზადებული 1 ლიტრი ღვინო იყიდებოდა სადღაც 2 ლარად. და საჭირო გახდა მისი ბოთლში ჩამოსხმა, მაგრამ ეს ემპირიული ცოდნა არ იყო საკმარისი და ამიტომ მე ჩავაბარე აგრარულ უნივერსიტეტში მეღვინეობის ფაკულტეტზე და სხვათა შორის იქ სწავლის მერე აღმოაჩინა, რომ ჩვენ არც თუ ისე კარგ ღვინოს ვაწარმოებდით მანამდე, ანუ საჭირო იყო ხარისხის გაზრდა და ჩვენ ეს ხარისხი გავზარდეთ და ჩამოვასხეთ. ეს ხარჯზე ან როგორ? ანუ ემპირიული ცოდნა არ კმარა იმ ტექნოლოგიური რაღაც ნიუანსებში. საოჯახო პირობებით შესაძლებელი არის, რომ ასე საკუთარ ღვინოს ხარისხი გაუჯობესო? კი, თქმა უნდა, შესაძლებელია. ქარხანას სიტყვაზე მე მგონი აქვს უფრო მასშტაბი დიდი, თორე პრინციპი არის იგივე, ყველგან არის დასაცავის სისუფთავე და რაღაცა წესები იმ ტექნოლოგიაში, რაც უნდა იცოდეს ადამიანმა, ვინც აყენებს ღვინოს. დღეს რა საფასო სეგმენტის ღვინოს აწარმოებთ? ჩვენი ღვინო იყიდება, ჩვენი ფასი არის 20 ლარი და 25 ლარი, ორი სახის ღვინოს ვაწარმოებთ. ეს არის ჩინური, რომელიც არის ქართლის წამყვანი ჯიში და შავკაპიტო, რომელიც ასევე ქართლის ჯიშია. როგორ ხდება რეალიზება ღვინის, რომელსაც სახლში ასხამთ, სახლში ხდება მისი შეფუთვა, ეტიკეტირება, ყველაფერს სახლის პირობებში აკეთებთ, გავრცელებას ვინ უზრუნველყოფს, დისტრიბუცია ვიზია? დისტრიბუცია ჩვენი არის, რა თქმა უნდა, ჩვენი მანქანითესები გვაქვს. ამჟამად გვაქვს სულ 3 მაღაზიაში შეტანილი. იმიტომ რომ შარშან ცუდი მოსავლის გამო ცოტა იყო რაოდენობა და ბევრ მაღაზიაში ვერ შეგვაქვს რომ წვეთა არ კონდეს ღვინის. ამ ყველაფრის ფონზე როცა შენ ამბობ რომ გავამჯობესეთ ხარისხი, დანახარჯიც გაგეზარდათ სავარაუდოდ, მოგების ნაწილში რამდენად იქონია ცვლილება ამ ყველაფერმა, როცა ბოთლში ჩამოსხმა გადაწყვეტ, ამასაც ხომ თავისი ხარჯები აქვს თავის მხრივ? კი, რა თქმა უნდა, შეფუთვას მიაქვს თავისი ხარჯი, თუმცა ეს საჭირო არის, საჭირო ხარჯია. ჩამოუსხმელი ღვინო იმდენად იაფია, რომ გამართლებულია შეფუთო და ისე მიაწოდა მომხმარებას. ანუ მოგების ნაწილი რამდენ პროცენტიანი გაქვთ? თუ საიდუმლო არ არის? სადღაც ალბათ 80%. შვენიერი ამბავია. უახლოეს გეგმაში აპირებს თუ არა რომ გააფართოვოთ ვენახი წარმოება შესაბამისად და თუნდაც სახლში გაზარდოთ ტექნოლოგიურად გაამყაროთ შესაძლებლობები რომ ხელით არ აკეთებდეთ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა თუნდაც რომ ცნობადობა გავზარდოთ და იმიტომაც ვერ ვზდით მაგალითად წელს რომ რაოდენობა ცოტა გვაქვს, ანუ ჩვენ უნდა მივაწოდოთ ღვინო მომხმარებელს, გავასინჯოთ თუნდაც უფასოდ ის რომ გავზარდოთ ჩვენი მომხმარებელი და ამიტომ ვფიქრობთ გაფართოება შეკვეთილი გვაქვს ვენახი მომავალი წლისთვის ალბათ რაღაც ნაწილით გავიზრდებით, გვაქვს მიწები ამისთვის და ასევე გვჭირდება რაღაცა ტექნოლოგიური დანადგარები, რომელთაც გავზრდით წარმოებას. აი, ფიქრობთ, რომელიმე სახელმწიფო პროგრამით სარგებლობა, რომელიც ასე წამოწყებებს, პრინციპში შეღავათიან კრედიტს აძლევს და ბევრმა ისარგებლა, ბევრი შედეგიც ვნახეთ, რომლებმაც შეძლეს რომ გაეფართოებინათ თავის წარმოება ან სოფლის მეურნეობა. ჩვენ შევავსეთ განაცხადი პროგრამაში აწარმოება საქართველოში, თუმცა სამწუხაროდ ვერ გადავლახეთ პირველი ეტაპი წელს. მაგრამ ნახოთ ვიმუშავებთ ამ საკითხზე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფინანსები მე მგონი
პირველი პრობლემა არის დამწყები ესე მეღვინეების, არა მარტო მეღვინეებისთვის. კიდევ ერთი საინტერესო პასუხი ინტერვიუში, რომელიც BMG მოამზადა მკითხველისათვის შიოს მხრიდან, რომელთაც ასევე ძალიან საინტერესო პრინციპში რესპონდენტს ველოდებით დღეს საქმიანი დილაში იყო მისი დამოკიდებულება სახელმწიფოსი მევენახეების მიმართ. ეს სუბსიდირების ნაწილს შეეხებოდა, სადაც შენ ამბობ, რომ არ უნდა იყოს სუბსიდირება, თუმცა შენც აშკარად გჭირდება გარკვეულწილად დახმარება. რა პრინციპით შეიძლება რომ ამ შემთხვევაში ბიზნესი იყოს ხელწაშველებული სახელმწიფოს მხრიდან? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ არ უნდა იყოს წმინდა სუბსიდირება, ანუ რაღაც უპროცენტო და ნაჩუქარი ფული. რა თქმა უნდა, ეს კერძო სექტორს ეხება, ბანკები გასცემენ ალბათ ამ ფულს და იმათაც ჭირდებათ რაღაც თავისი მოგება და ამიტომ რაღაც პროცენტები საჭიროა. თუმცა ეს უნდა იყოს ხელმისაწვდომი და ალბათ ერთი პრობლემა კიდევ ის არის, რომ უნდა იყოს ინფორმაცია ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ მაგალითად ჩემთან რეგიონში რეალურად სკეპტიკურად არის განწყობილი იქ მოსახლეობა, თუნდაც თუ დაარეკლამებით თქვა 1% ან აგროსელს ან რაღაც ეგეც არ ჯერა ჩავალთ და იქ 20 იქნება და რაღაც ესეთები. თუმცა შესაძლებლობის გამოყენება ნამდვილად და ცდელობა ამისათვის ნამდვილად ღირს. კიდევ რა შეგვიძლია უთხრათ მაყურებელს, თუ მას პრინციპში გავთხოვოთ, თუ სადმე ამ ღვინოს გადააწყდებით არბოს მარას, თქვენ იმ სამაღაზიიდან ერთ-ერთი ხალხ მოხდეთ, რომელშიც ეს ღვინო შედის და ეს პროდუქცია შედის და მეგონი რომ ღირს გასინჯვათ, დარწმუნებული ვარ მომავალში კიდევ უფრო მეტი პოპულარობით ისარგებლებს. რა შეგვიძლია უთხრათ მაყურებელს, რატომ უნდა იყიდონ არბოს მარანი? არბოს მარანის ღვინო მზადდება ორგანული ტექნოლოგიით, ანუ ეს არ დავარქმევ ბიოს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ოფიციალურად ბიო სერტიფიკატი, ამას გარკვეული პროცესი. არ ვიყენებთ შესაწამლ თქვათ პრეპარატებს? არ ვიყენებთ სინთეზურ ქიმიურ პრეპარატებს, არ ვიყენებთ სინთეზურ სასუქებს და მაგრამ ეს სერტიფიკატი ჯერ არ გვაქვს ბიო, იმიტომ რომ რაღაც 4 წელი ჭირდება თუ არ ვწდები რომ ვენახი გადავიდეს და შემდეგ რაღაც პროცედურებია გასავლელი. ამიტომ დავარქმევდი ასე ნატურალურ ღვინოს, ბევრი აწარმოებს საქართველოში დღეს ეგრეთ წოდებულ ნატურალურ ღვინოს და ჩვენც რაღაც ამ სეგმენტში ჩავჯექით. თუმცა გაქვთ ორიენტი როგორც მივხვდით ბიოწარმოებაზე? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ რამდენიმე წელიწადში ავიღოთ ეს სერტიფიკატი და ეს ალბათ ჩვენ ფასსაც გაზრდის და ამ სერტიფიკატით ჩვენ ადვილად გავალთ ექსპორტზე. გისურვებთ რომ ექსპორტზე მალე გახვიდეთ, გქონდეთ უწყვეტი წარმოება და რა თქმა უნდა იმ მოცულობის, რომელიც ექსპორტზე უწყვეტობას უზრუნველყოფს, მიიღოთ მალე ბიო სერტიფიკატი და აუცილებლად ამ ყველაფრის საქმის კურსში ვიქნებით ჩვენ. კიდევ ველოდებით სიახლეებს, სანამ ბიო სერტიფიკატს მიიღებთ, გაზრდას თქვენი ბიზნესის და წარმატებას გისურვებთ. მადლობა სტუმრობისათვის. შიო მაისურაძეს არბოს მარანის თანადამფუძნებელს მასპინძლობდით საქმიან დილაში. ჩვენ მცირე მოკლე სარეკლამო პაუზა გვაქვს და შემდეგ უკვე ლიკა ქარდავა თავისი სტუმრით გიმასპინძლებს საქმიან დილაში.
ახლა კი დეველოპერული რუბრიკის დრო არის საქმიანი დილაში თბილისი გარდენსი. ეს არის თბილისის პირველი ცათამბჯენი მშენებლობის ნიუ-იორკული სტანდარტების დაცვით და ჭეშმარიტად ამერიკული ინტერიერის დიზაინით. შენობა, სადაც მაქსიმალური ყურადღება მშენებლობის ხარისხს, უსაფრთხოებას და ენერგოეფექტურობას ეთმობა. მომდევნო წლის აპრილში უკვე უნდა დასრულდეს. თუმცა მანამდე როგორია მისი ტექნიკური მახასიათებლები, რითია გამორჩეული ქალაქში არსებული სხვა საცხოვრებელი კომპლექსისაგან, ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტი და შემდეგ უკვე ლიკა ქარდაოვას მიწლებს სტუმარს, რომელიც საკმაოდ საინტერესო დეტალებით შეავსებს ამ თემას. მშენებლობის ახალი სტანდარტები, მაქსიმალურად დაცული უსაფრთხოების ნორმები და სახლის, სადაც ყველაფერი კარგად არის. ეს ახალი საცხოვრებელი კომპლექსის თბილისი გარდენსის უპირატესობებია, რომელიც მთავარ მიზნად მხოლოდ და მხოლოდ მომხმარებელთა კმაყოფილებას ისახავს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ახალი საცხოვრებელი კომპლექსის თბილისი გარდენსის 22 სართულის ტერასაზე, საიდანაც როგორც ხედავთ, ხელის გულივით არის გაშლილი თბილისის ხედები. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მშენებლობისთვის მხოლოდ სერტიფიცირებულ მასალებს ვიყენებთ და რადგან ტერასაზე ვიმყოფებით, აქვე გეტყვით, რომ ყველა ბინის გარე კედელი კონდენსატის წარმოქმნის თავიდან ასაცილებლად ენერგოეფექტური მასალით არის გამაგრებული. ხმის სრული იზოლაცია სართულებსა და ოთახებს შორის კი სპეციალური შრეებით არის უზრუნველყოფილი. შენობა აღჭურვილია 4 სწრაფმავალი Mitsubishi's ბრენდის ლიფტით, რომლის მთავარი უპირატესობაც სისწრაფეა. ასევე დამატებით უპირატესობაც შეიძლება ჩაითვალოს გარე კარფანჯრები, რომლებიც მეტი სიმყარისა და ჰაერის მაქსიმალური იზოლაციისათვის ალუმინისგან არის დამზადებული. უშუალოდ ფანჯრები კი ენერგოეფექტური მასალისაგან დამზადდა, რაც საშუალებას იძლევა მეტი სინათლით აივსოს ბინა ყოველგვარი ენერგიის დაკარგვის გარეშე. გარდა ამისა, ყველა სართულზე ბოილერები და ჰაერის კონდიცირების სისტემა სპეციალურ ადგილას არის განთავსებული იმისათვის, რომ აივნები და ფასადები არ გადაიტვირთოს. ხოლო შენობის მთელი ფასადი და სახურავი დაფარულია თბოსაიზოლაციო მასალებით, რაც ამცირებს შენობის თბოდანაკარგს. რაც შეეხება უსაფრთხოებას, ყველა საჭირო სივრცეს სპინკლერების სახანძრო სისტემა ფარავს. ტერიტორია აღჭურვილია თანამედროვე სავენტილაციო სისტემებით და ასევე საჭირო ჰაერგამწვევი სისტემებით. ახლა კი გადავინაცვლოთ უკვე უშუალოდ ბინაში. ყველა ბინის კარი აღჭურვილია სამაგი ჩაკეტვის სისტემით და ცეცხლგამძლე მასალისგან არის დამზადებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მაცხოვრებელთა უსაფრთხოების თვალსაზრისით. ასევე თითოეული ბინა აღჭურვილი იქნება ვიდეო დომოფონით, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა მომცველის სტუმრის კონტროლი იქნება შესაძლებელი. დაცვის განსაკუთრებული სერვისით აღჭურვილ შენობას სასმელი წყლის სპეციალური რეზერვუარიც აქვს იმისათვის, რომ წყლის მიწოდების ცვალებადობა დარეგულირდეს. რაც შეეხება ნაგვის სისტემას ტექნიკურ აივნებზე, ნაგვის გამნაწილებელი სპეციალური სისტემა არის მოთავსებული, რაც მომავალი მაცხოვრებლებისათვის კომფორტის შექმნის დამატებითი კიდევ ერთი საშუალება იქნება. ლიკა ქარდავა პროფიტი ჯორჯიეჯის დამფუძნებელი და მმართველი საულიუს მიკალიუნასის თბილისის გარდენსის პროექტის მენეჯერს მასპინძლობს და დარძნებულია, რომ ეს საინტერესო პროექტი კიდევ მეტი დეტალით იქნება ახლა შემკობილი და ჩვენ ამ ყოველფრის საქმის კურსში ვიქნებით. ლიკა, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს. ანა, დილა მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღესაც იამაყით მინდა განვაცხადო, რომ ჩვენ ვსაუბრობთ საერთაშორისო სამშენებლო სტანდარტებზე და იმ პრაქტიკებზე, რაც დღეს უკვე სახეზე გვაქვს თბილისის გარდენსის პროექტის სახით. ჩემი სტუმარია პროექტის მენეჯერი, თბილისი გარდენსის პროექტის მენეჯერი ბატონი საულიუს მიკალუნასი, რომელიც დეტალურად მოგვიყვება იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს საერთაშორისო მშენებლობის ხარისხი, რა ტიპის საინჟინრო სისტემებია გამოყენებული შენობაში, როგორ უსაფრთხოების სისტემას იყენებს შენობა და რა უპირატესობას ანიჭებს ეს ყველაფერი უშუალოდ სამომავლო მაცხოვრებელს. Thank you so much for ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩემთვის დიდი პატივი გახლავთ თქვენთვის მასპინძლობა. საულიუს, you have talked a lot about the quality of Tbilisi საუბრობთ თბილისი გარდენსის პროექტის ხარისხზე. თუ შეიძლება სიღრმისეულად განვიხილოთ ეს საკითხი სამშენებლო ხარისხთან დაკავშირებით, რომელიც მთავარი მახასიათებელი გახლავთ. ვინაიდან ხედავთ უკვე დამწყები განვითარებადი პროექტები არსებობს და მოდი ვისაუბროთ ამ საკითხზე, რა უპირატესობები გააჩნია თქვენს პროექტს პოტენციური მცხოვრებლებისთვის. თავდაპირველად ჩვენ ვიფიქრეთ უკვე ძალიან დიდი ხნის წინ, 5 წლის წინ ვიფიქრეთ ამ საკითხზე, სანამ ჯერ კიდევ დავიწყებდით დიზაინს. ალბათ მოგეხსენებათ ჩვენი ინვესტორი, დეველოპერი, გლობალი
მათი უმეტესობა ინვესტიციებისა განხორციელებული გახლავთ ნიუ-იორკში, შეერთებულ შტატებში და უმაღლესი კრიტერიუმი ნიშნული გახლავთ ხარისხი, რომელსაც ისინი იცავენ მთელ მსოფლიოში განხორციელებული პროექტების ფარგლებში და თბილისი არ გახლავთ გამონაკლისი. დავიწყეთ დასაწყისით, ჩვენ დავიწყეთ თავდაპირველად ისრაელის დიზაინერებთან, ამერიკელ დიზაინერებთან, ჩვენ არაერთი დრო დავუთმებთ დიზაინს და გადაწყვეტილებებს, თუ რა ტიპის არ ფიქრობდით თავდაპირველად ფასებზე, თუ რა ფასებში გავყიდით ამ სახლებს, მაგრამ ფაქტიურად აშკარად ხედავთ, რომ კარგად ნაფიქრი პროექტი გახლავთ, კარგად მოფიქრებული და დაგეგმილი. ჩვენ ვიფიქრებთ იმ მომსახურებაზე, სერვისებზე, რომელიც იქნებოდა შეთავაზებული პოტენციური ცხოვრებლებისთვის, ლობის ამ საკითხებზე ვიფიქრეთ, ასევე დაცვაზე. ასევე ჩვენ გვექნება ბიზნეს ლანჩის შესაძლებლობაც, თუ კი არ გაქვს დრო, რომ ვიღაცას დაბლა სართულებზე შეხვდე, ამ შემთხვევაში უფრო ეფექტური იქნება, თუ შენთვის ხელსაყრელ დროს და ადგილას მოახერხებ ამ შეხვედრას იგივე შენობაში, ასე რომ იქნება საცურაო აუზის სპა, ფიტნესი, ფაქტურად ყველა წინაპირობა იმისთვის, რომ კომფორტულად იქცროს მაცხოვრებელმა თავი. ასევე გვაქვს ეგრეთ წოდებული event hall-ი, ღონისძიებების საკონფერენციო დარბაზებიც, ასევე თუ გინდა წეულების მოწყობა, ხმაურიანი წეულების მოწყობა, მაგრამ არ შეაწუხო მეზობლები, ესეც გახლავთ უზრუნველყოფილი იზოლაციის სპეციალური საიზოლაციო სისტემების მეშვეობით. ასევე საბავშვო ბაღიც, ეზო სპეციალური ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. არსებობს ასევე სპეციალური პარკირების ადგილი 170 ბინისთვის, რასაკვირველია, მოსახლეობა საკმაოდ დიდი იქნება მაცხოვრებლები, ამიტომ გავითვალისწინებთ მათი მანქანების პარკირების ადგილი. ასევე გვაქვს სათავსოებიც ქვემო სართულებზე. ასე რომ თუ გსურთ, რომ შეინახოთ ქართული ღვინო და შემდეგ მოგვიანებით დააგემოვნებინოთ შენ სტუმრებს, რასაკვირველია ამის შესაძლებლობაც გახავთ. რასაკვირველია, ეს ერთგვარი კომფორტია მაცხოვრებლისთვის. როგორც ხედავთ, ინფრასტრუქტურა საკმაოდ მრავალფეროვანი გახლავს და მაცხოვრებლებს შეუძლიათ გამოიყენონ და დაატკბრენ ყველა მომსახურებით და შესაძლებლობით. რასაკვირველია, ჩვენ ამაზე გავამახვილებთ ყურადღება, რამდენად კომფორტულად იგრძნობენ ადგილობრივი მაცხოვრებლები თავს ამ საცხოვრებელ კორპუსის დროს. უნდა იყოს ასევე ნათელი, ჩვენი ფანჯრები მოცულობით გახლავთ დიდი, საკმაოდ მაღალი ხარისხის ფანჯრები გახლავთ. ასევე ვიფიქრეთ სინათლეზე, რომ ნათელი იყოს ოთახები. like a fire safety issue, სახანძრო უსაფრთხოების სისტემა, კომფორტი, ხარისხი, ეს ჯერ კიდევ დასაწყისში ვიფიქრეთ. მართლაც მნიშვნელოვანი გახავთ, შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ მასალებზე, საინჟინრო სისტემაზე, ტექნიკურ მასალებზე, რომელსაც თქვენ იყენებთ პროექტის განხორციელების დროს. ჩვენ პოტენციური მყიდველი უფრო და უფრო განათლებას იღებს, მათ უნდა იცოდნენ ხარისხის შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია, სამდენად აკმაყოფილებს სამშენებლო მასალების საერთაშორისო სტანდარტებს, სამდენად იქნება უსაფრთხოება დაცული და ასე შემდეგ. გეთანხმებით, ქართველები საკმაოდ სიღრმისეულად არიან გაცნობილი ხარისხის სტანდარტებთან და მათ ჯერათ, რომ ევროპული მასალები უფრო ხარისხიანია ვიდრე სხვა ქვეყნებისა, თუმცა ყოველთვის ეს შეიძლება სიმართლეს არ წარმოადგენდეს. მართლა გასაოცარია ნამდვილად ზოგიერთი მასალები უკრაინაში, თურქეთში, მის კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ ამ მასალებს, მიყვებიან საევროპულ სტანდარტებს, ვინაიდან მათ უნდა დააკმაყოფილონ ევროპული ბაზრის მოთხოვნილება და შესაბამისად ისინი მაღალი ხარისხის მასალას აწარმოებენ.
უკეთესი იქნება თუ შევამოწმებთ არა თვითონ რომელი ქვეყნიდან არის ეს სამშენებლო მასალა, არამედ რამდენად სერტიფიცირებული მასალებს ყიდის ესა თუ ის კომპანია. თავსებადობის საკითხზე რა სიტყვოდით? ჩვენი კონტრაქტორები სანამ განახორციელებენ მასალების მიწოდებას, ჩვენ ვამოწმებთ რამდენად სერტიფიცირებულ მასალას ყიდის ესა თუ ის კომპანია. ამიტომ ამ მიზნით ზოგიერთი მიმწოდებლისთვის უარის თქმაც გვიწევს, ზოგიერთს თანხმობას ვუცხადებთ. ზოგჯერ მარკეტის და მოდელის დეტალებიც გახლავთ განსახილველი, რამდენად შეესაბამება ის სერტიფიცირებული მასალები, რომლის გამოყენებასაც ჩვენ ვაპირებთ ჩვენს მოდელთან და მარკეტთან. რაც შეეხება სახანძრო და უსაფრთხოების სისტემას, თქვენი პროექტი აღმაყოფილებს სტანდარტებს, მას ეწოდება FAA სტანდარტები. ცოტა უფრო მეტი რომ გვიამბობთ ამის შესახებ, რას ნიშნავს ეს თვითონ პროექტისთვის და ქართული უძრავი ქონების ბიზნესისთვის ზოგადად. უსაფრთხოება ნომერ პირველი ამოცანა გახლავთ, განსაკუთრებით მაღალ სართულიანი შენობის დროს ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ მშენებლებმა. ძალიან სათანადოდ უნდა იყოს დიზაინირებული, რათა დაცული იყოს უსაფრთხოების ზომები მაქსიმალურად. ჩვენი კონსულტანტი, ჩვენი არქიტექტორები მკაცრად იცავენ ამერიკის სამშენებლო კოდექსს. ჩვენ არ ვაპირებთ ამ კოდექსის საქართველოში ან სხვა ქვეყანაში დანარგვას, მაგრამ აღსანიშნავია, რომ ამ კოდექსს მართლაც ძალიან დიდი და მაქსიმალური უსაფრთხოების სტანდარტები გააჩნია. იქნება სახანძრო სისტემა, იქნება საინჟინრო სისტემა თუ სხვა სისტემა. ასე რომ ჩვენი შენობები ასევე ხდება სპეციალური სისტემების დამონტაჟება, რომლებიც სარწყავი სისტემა გააჩნიათ, შეშხებების სისტემა, ასევე გვაქვს ბოილერის და ჰაერის კონდიციონერის სისტემები. გვაქვს ასევე სახანძრო დამცავი სისტემა ყველა სართულზე, ასევე სამაგი ჩაკეტვის სისტემის მქონე კარებები და ცეცხლგამძლე კარებები სპეციალური შრეებით და აღსანიშნავია, რომ სახანძრო სისტემა ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ და ეს კოდექსი ძალიან მკაცრად უნდა იყოს დაცული ნებისმიერ ქვეყანაში, ვინაიდან ხანძარს საბოლოო ჯამში სერიოზული საფრთხის შექმნა შეუძლია. რაც შეეხება შენობის მდგრადობას და ენერგოეფექტურობას, ეს მიმართულება უფრო და უფრო პოპულარული ხდება და ასეთი ტიპის შენობები უფრო მიმზიდველი ხდება ინვესტიციების კუთხით, ვინაიდან ის ხდება დანაკარგის შემცირება და უფრო მეტი რომ გვიამბობთ, თბილისი გარდენსი რას თავაზობს ამ მიმართულებით მაცხოვრებლებს? რამდენიმე სიტყვით მსურს აღნიშნო ენერგოეფექტურობის კუთხით, თუ მაგალითად მაღაზიაში ყიდულობთ მაცივარს, ყოველთვის მოყვება მას შესაბამისი სქემა. ყველა ხედავს ამ სქემას და ყველას უნდა რომ მაცივარი ქონდეს სადღაც ზემო ნაწილში. ამ ჩამონათვალიდან. All buildings გასაოცარი არ არის ყველა შენობას ევროპაში და ასევე შეერთებულ შტატებში იგივე მიმართულებით, იგივე ტენდენციით ვითარდება. ანუ არსებობს სპეციალური სერტიფიკატს გააჩნია აი ესეთი ტიპის სტიკერი. თბილისი გარდენსი სად იმყოფება ამ ჩამონათვალში? თბილისი გარდენსი იმყოფება მწვანე ზოლში. Would like to say that it's all about the money. ეს ყველაფერი მხოლოდ თანხებს უკავშირდება, ეს უკავშირდება ენერგოეფექტურობას, ვინაიდან აქ არის დანახარჯების საკითხის განსახილველი, ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა იყო, როცა ენერგოეფექტურ შენობას აგებ, ვინაიდან ამის ხარჯზე რაღაცის შეწირვა გიწევს, მაგალითად რაც უფრო ნათელი ოთახები გსურს, ამ შემთხვევაში უფრო მეტი გაგრილების სისტემა უნდა კონდეს, რათა მზის სხივებმა ძალიან არ დააცხუნოს ოთახში. რასაკვირველია, ჩვენ
whatever possible in our ვიყენებთ მაქსიმალურად რაც კი შეგვიძლია ჩვენ სოციალობის ფარგლებში რომ მოხდეს სათანადო იზოლაცია რომ მოხდეს სავენტილაციო და ჰაერგამწვევი სისტემები და რათა ასევე გავუძლოთ ჰაერის კონდიციონერები რათა გაუსაძრესი არ გახდეს ზაფხულის პერიოდში ბინებში ცხოვრება სახურავიც გახდათ იზოლირებული თერმოიზოლაციის სისქე როგორია ეს გახლავთ 12 სანტიმეტრი, ანუ ძალიან მინიმალური სისქის გახლავთ იზოლაცია. ანუ ესე იზოლაცია საუკუნეებსაც კი გაუძლებს, როგორც ხედავთ. ენერგო არ გახლავთ მხოლოდ იზოლაცია, ეს გახლავთ ასევე რა ტიპის აღჭურვილობას იყენებ მშენებლობის დროს, მაგალითად თბილისი გარდენსი იყენებს განათების სისტემას სპეციალური განათების სისტემას, მაგალითად ასევე სავენტილაციო და ჰაერგამწვევ სისტემას რაც ეხება, საკვირველია არსებობს დაინსტალირებული გახლავთ სავენტილაციო და ჰაერგამწვევი სისტემები. Just to keep the cost down. ეს უკვე ხელს უწყობს ხარჯების შემცირებას, დანახარჯების შემცირებას. Normally in the residential საცხოვრებელ you have the natural ventilation. შენობებში გაქვთ ბუნებრივი ვენტილაცია, მაგალითად ფანჯრებს აღებ, ამ შემთხვევაში ეს სისტემაც გვაქვს, ასევე მექანიკური მხარდამჭერი სისტემაც გვაქვს სახურავზე დამონტაჟებული ჰაერგამწვევი სისტემისთვის. Მთლიანად შენობა გახლავთ ენერგო ეფექტური, თუმცა აქაც ბალანსი შევინარჩუნეთ. ბატონო საულიუს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, რომ შენობა მდგრადი იყოს და ის კვლავ ფორმაში იყოს მას შემდეგ, რაც მაცხოვრებლები შესახდებიან ამ კორპუსში. საქართველოსთვის ეს ბუნებრივი რეალობაა, რომ 2-3 წლის შემდეგ შენობა კარგავს თავის ფორმას და საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს აწუხებიან მაცხოვრებლები და აი ამ პოტენციურ მაცხოვრებლებს რა შეთავაზება შეგიძლიათ გაუკეთოთ ამ მხრივ. ამ კომპლექსში მუშაობენ სპეციალური იმუშავებენ მენეჯერები, რომლებიც იზრუნვებენ პარკების მოლაპატრონობაზე, ასევე შენობის დასუფთავებაზე, იზრუნებენ ასევე ნაგვის სისტემაზე. And engineering systems. და რამდენად გამართულად იმუშავებს ლიფტი, ასევე საინჟინრო სისტემა. როგორც ხედავთ, ეს წინასწარ გახლავთ გათვალისწინებული და ყოველთვის იმუშავებენ ადამიანები ამ შენობებში, რომლებიც უზრუნველყოფენ სრულ მომსახურებას, რათა მაცხოვრებლებმა ბოლომდე კომფორტულად იქნას თავი. ძალიან დიდი მადლობა მართლაც საინტერესო საუბრისთვის და වත් მოგიწევთ შემდეგ გადაცემაში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მაყურებლებს, რომ გვიყურეს, დაგვითმეს დრო. ვფიქრობ, რომ სასარგებლო ინფორმაცია მიიღეს საუკეთესო სამშენებლო სტანდარტების შესახებ. წარმატებულ ინვესტიციას ვუსურვებ მათ და ბედნიერ, ასე ვთქვათ, სამუშაო და დასასვენებელ დღეებს. მადლობა ლიკაშენ, მადლობა შენ სტუმარს. სოციალურ ქსელშიც აშკარად აქტიური იყო მაყურებელი და დარწმუნებული რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო ყველა ის რჩევა, რომელიც მათ მოისმინეს ჩვენ რუბრიკაში. მადლობა გოგა ასკურავას გუნდს იმისათვის რომ უზრუნველყოს თარგმანი ჩვენი მაყურებლებისათვის და რადიო მსმენელებისათვის რადიო ჰერეთზე და თბილისზე. წინ კიდევ რამდენიმე წუთში გელოდებათ 1 საათიანი ქალების ნარატივი, რომელსაც გვანცალაღიძე გაუძღვება და დარწმუნებული ვარ, ყველაზე გემოვნებიანი ნარატივით სტუმრებთან ერთად საინტერესო და თქვენთვის მნიშვნელოვან ამბებს შემოგთავაზებთ და რა თქმა უნდა, მთელი დღის განმავლობაში უნდა იყოთ საქმის კურსში 15 საათზე ფიქაპაციკაზე ხვდებით და გვიან საღამოს 22 საათსა და 30 წუთზე. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით დილის 8-ზე ხვდებით ტელეპირველზე.